ყველასათვის. მე პირადად ფსიაონებს ხოლმე, როდესაც ვიეცნობე ადამიანს, რომელმაც აი ნულიდან თვითონ შექმნა დარგი. ძალიან ბევრი ადამიანი არის ესეთი საქართველოშიც, მაგრამ თქვენ არ ნახო წარმატებებს მიაღწია და გარკვეული სიმპათიები, აი ესე ვთქვათ, აკუმულირდა ყველას მეხსიერებაში და 2020 წელს აქ რაღაც რუსულ-ქართულ მეწარმეთა შეხვედრა იყო და რამდენიმე დღის შემდეგ თქვენ აღმოჩნდით საქართველოს მთავრობაში, თუმცა მეხსიერება არ ყოლათოს ესე იყო და ეკონომიკის მინისტრად. მაშინ თქვენ აი მე ჩემს სიმპათიებს არ გიმალავდით არასოდეს და ეხლაც გეუბნებით ის დღე ჩემთვის იყო აი ყველაზე საინტერესო და სასახალო დღე, როდესაც თქვენ განაცხადეთ, რომ ჩვენ შევეცდებით ქართული ეკონომიკა ისე ავაწყოთ, რომ აღარც იყოს საჭირო ეკონომიკის სამინისტროს არსებობას. მართა გამიხარდა, აი გულწრფელად გეუბნებით, პრინციპში მაშინ მომხიბლავი იყო იდეა, რომ ლიბერალური ეკონომიკა, ну რა იყო, შევარდნაძის რეჟიმი ფაქტიურად იყო ტოტალიტარული რაღაცა ისეთი, როდესაც ადმინისტრაციული რესურსები პრესში ამყოფებდნენ და მეწარმეები და ну ყველა მეწარმე სულს თავისუფალი იყოს. ყველგვარი პრესისაგან და ესე ვთქვათ გადაფორმებისა და გადმოფორმებისაგან და მე მაშინ გამიხარდა გულწრფელად გეუბნებით. ეხლა გეტყვით? არა, მე ის შტაბეშტილება მინდა გაგიზიარო. არა, ისეთი კონტაქტია ჩანს, რომ ეხლა ძალიან კარგი მინისტრი ყავს ჩვენ, ძალიან ენერგიული, მოქნილი, განათლებული, მხიარული, ბედნიერი, მაგრამ ეკონომიკაში აი რბილად რო ვთქვათ, არ მიდის დანის სამეფოში საქმეები კარგად. მე მართლა მაინტერესებს, აი გლობალური ისეთი წევები არის, ისეთ უცნაურ გეოგრაფიულ სარტყელში აღმოჩნდით, რომ არ განხორციელდა ის, რაც ჩვენ გვინდოდა, არ გაკეთდა ის, რაც აი თუნდაც 80-იანი წლების ყველა ქართველში ბუდობდა, რომ ჩვენ თუ გავთავისუფლდით იმ უმუშევრად ვიცხოვრდით კარგად, ხო, ეს არ გამო. ეს არის ხო, საერთოდ არ უყურებთ, მაგრამ გვეგონა ჩვენ, რომ ჩვენი ჩაი, ჩვენი ბორჯომი, ჩვენი მარგანეცი. ხო, უმუშევრად, უმუშევრად, ხო. ის ხალხი იმუშავებდა და თბილისში და უმუშევრად ვიცხოვრებდა ხალხი. არ გამომდის მაგრამ. ქართველი კაცი ზარმაცი კაცი. არა, ზარმაცი არ არის. ქართველი კაცი ზარმაცი არ არის, ხადია მე. აჰა. მე ჩვენ ეკონომიკაზე ვისაუბრებ, რა პერსპექტივები გვაქვს, რა გვაქვს კიდე, რომელიც გადაგვარჩენს, ან რა გვაქვს ის, რომელიც აი რაღაცა ძალების დაძობით ამუშავებდა გადაარჩენს ქართველობას, რომ არ იყოს ეს მიგრაცია მასობრივი. ჯერ აი თქვენ ორი პრინციპული საკითხი ახსენეთ. ბატონო. პირველი გადაგვარჩენს სიტყვა და მეორე ზარმაცია თუ არა ქართული ხალხიო. მე არ ამბობენ რომ ქართული ხალხი ზარმაცი იყოს. იმიტომ რომ ვინ ზარმაცი ის აღარ არსებობს, უკვე გაიხანია და მაგრამ სხვა საქმეა რომ კულტურამ, რომელშიც ჩვენ საბჭოთა რუსულ იმპერიის და შენ საბჭოთა კულტურამ იმ ყოფამ რომელიც იყო მოგვიტანა, იმ ყოფამ მოგვიტანა ჩვენ ესეთი დაუდევარი ცხოვრების ნირი ქალაქებში ძირითადად სოფლად ნაკლებად. მე ხოთამაში ცხადი ხო წადით სადაც გინდათ რომ სოფელში შეხედეთ რა კეთდებოდა იმ სოფელში მე-19 საუკუნეში, მე-18-ში, მე-17-ში იქამდე. შეხედეთ სვანეთში როგორ არის მიწიდან დამოღებული ხელით ქვები და მიჯნაზე დამაგრებული. შეხედეთ როგორ ძილიდან საღამომდე თოქნის გლეხი სადღაც სამეგრელოში სიმინდს. შეხედეთ როგორ უვლიან ვენახს კახეთში, ხო? Ну, ხო, როგორ შეიძლება ჩვენ ვთქვათ, რომ ეს ხალხი არის ზარმაცი. ხაზია შეულდებელი. ისე როგორც მინდა გითხრათ, რომ ეს რაღაცა აი ერთი ხალხი ზარმაცია და ერთი ერები ზარმაცები არიან და მეორე ეთნოსები წერები მუშ ეს ძალიან ისეთი მოგონილი რაღაცა. ხაზია კულტურა ასე თუ ისე სხვადასხვა წარმოაჩენს, მაგრამ ჩვენ ისეთივე არაზარმაც ხალხი ვართ, როგორც საერთოდ ზოგადად დედამიწის მოსახლეობა და ისეთივე მუქთახორა, ისეთივე შრომელი. მაგრამ აი ეს დაყვა რომ რაღაცა უნდა გადაგვარჩინოს. და ეს რაღაცა არსებობს. ჩვენ შეგვიძლია გადავარჩინოს ხოლმე ჩვენ საკუთარმა შრომამ, იმაზე რომ ჩვენ ყოველდღე რაღაცას გავაკეთებთ. ჩვენ ხოლმე იმან შეგვიძლია გადაგვარჩინოს, რომ ჩვენ ვქნება ეკონომიკა, რომელიც როგორც თქვენ თვით იქნება თავისუფალი, სადაც ადამიანი შეიძლება საკუთარი შრომით მოიპოვოს საკუთარი პური. ეს ყველაფერი ხა მე რასაც ვიზახი, ეს შეიძლება თქვენ თქვათ, რომ ეს და სწორედ რომ ჩემი აზრები არის, მაგრამ შეიძლება ზოგადად ბიბლია იყო წაიკითხო ყველაფერს, რაც მე სადღაც მეგეუბნებით, მაგრამ ეგ არის წამალი, ხო? არაფერი ეგეთი წყალი იქნება თუ ჩა თუ მანდარინა ვერ გადაგვაჭერს. ჩვენ შეგადაჭერს ისო, ჩვენ ყოველდღე იმუშავებთ, ხო?
შეიძლება როგორ უნდა იყოს ჩვენი ეკონომიკა? ჩვენი ეკონომიკა უნდა იყოს ისეთი, ვინაიდან არ გვაქვს ეგეთი არაფერი, არ გვაქვს არც ნავთობი, არც ოქრო, არც რაღაც განსაკუთრებული სხვა მინერალები. არც გვაქვს, ხო? ჩვენ ვართ ისეთი გაუბედურებული ქვეყანა, როგორც იყო თავის დროზე იაპონია, ჩეხია, ირლანდია, ჩეხეთი, ფინეთი, ხო? ამ გაუბედურებულმა ქვეყნებმა, ყველა გაუბედურებულმა ქვეყანამ შეძლო რომ აიმუშავებინა ეკონომიკა. ორგანიზების რაღაცა აღმოაჩნდა. არა, თუ რაღაც ისე აღმოაჩნდეს, გაჭირო მიშენდა გაცხოვრება ჩვენებო. და პირიქით, ერები რომელსაც ის ქვეყნები რომელსაც გააჩნიათ ნავთობი, გაზი, ოქრო, ნიკელი და ასე შემდეგ. ისინი როგორც წესიერად ევროპულ ჩამორჩენელები. ხო, აი რომ შეხედოთ ახლა სოფლიო მასშტაბით. იაპონია ნომერ 2 ეკონომიკა. რა გააჩნია იაპონიას? არაფერი. მინდა გითხრათ რომ იაპონიის ბოლო 60 წლის ეკონომიკური ისტორია რომ წაიკითხოთ, ხო, პირველად ომის შემდგომ რომ წაიკითხოთ, ეკონომიკა საქართველოს წერ ნოგონ სახელები იაპონური, ასევე სოფლში ცხოვრობს ნახევარი მოსახლეობა, ცხოვრობს ნახევარი მოსახლეობა, ასევე ქალაქში დაბრუნდა იყო ისეთი როგორც ჩვენთან საქართველოსია, ასევე ეს ხალხი არ იყო, ანუ ითვლებოდა ამერიკაში რომ ეს ხალხი არის ისეთ ხალხი რომ მაგალითად იგი საბაზრო ეკონომიკას ვერ აღშენებს და ასე შემდეგ. ხო, ამიტომ რა, ანუ თქვენი კითხვა იყო რომ რა გვეშველება, ხო, რა გვიშველის? გვიშველის საკუთარი შრომა. ხო, რა გაკეთეთ ამისათვის? ჯერ მე მინდა აი ამაზე ვთქვა, იმიტომ რომ თქვენ სიტყვებში რაღაც პატარა ირონიასავით იყო რომ აი მაშინ ისეთ რაღაცებს ძახოდი და მე კიდე რაღაც უღაფერე უღმა დაგვიძლია. გულის ტკივილი არის ეს. არა, გულის ტკივილი როგორ რა არის გულის ტკივილი? მოდი ეხლა გავიაროთ გულის ტკივილი რა არის თქვენი. მაგალითად მე ვიცი ხათ ამ აუდიტორიაში ალბათ ბევრი ისეთი ხალხი მოდის, რომელსაც საერთარაფის აღჯერა, მას შორის რომელსაც გონია რომ ეკონომიკა მაგალითად 2004-დან მოწყებული შეიძლება შემცირდა კიდეც, მე არ ვიცი ხათ თქვენ როგორ თვით? ხო, როგორ თვით თქვენ? ეკონომიკა 2004-დან წელს რაღაც შემცირდა თუ გაიზარდა? ციფრებში აშკარად გაზრდილია. და ისე განცდით როგორ თქვა? გაიზარდა, ალბათ. ეს არის, ხო. ფული ბევრი იყო. ხო, ეგ არის სწორედ ის, რასაც ეს იყო შედეგი ეკონომიკური პოლიტიკის. ანუ თუ ციფრებში ციფრებზე გადავა, რა ეკონომიკური პოლიტიკის შედეგი იყო, რომ საქართველოს ეკონომიკა გაიზარდა 40%-ით, მაგრამ ხო, როცა ამას ლაპარაკობს ვინმე, ასეულად ადამიანები თავრობაში იყო ამ დროის განმავლობაში. ხო, ზარზე აი ეს ლაპარაკობს სინამდვილეში, ჩვენ ხო ვიცით რომ რა გაჭირება, კი, გაჭირება არის, იმიტომ რომ ეს სასტარტო მაჩვენებელი საშინელი იყო. არა, სასტარტო მაჩვენებელი საშინელია და რომ თქვათ რომ მე კმაყოფილი ვარ როგორ ცხოვრობ ჩვენ დღეს, ეს ხება ტყუილი. ცხადია, ამ სიტუაციით ვერ იქნება ვერანა კმაყოფილი. შეიძლება კმაყოფილი იყო, რომ რაღაცას გამოვაქციე თავი და რაღაც ძალიან ცუდიდან უბრალოდ ცუ სიტუაციაში გადავედით, მაგრამ კმაყოფილი ამით არავინ არ შეიძლება იყოს. გასაგებია რომ არის გაჭირება ბევრი, გასაგებია რომ არის უმუშევრობა, გასაგებია რომ ჩვენი ბევრი თანამემამულე ცხოვრობს ისე რომ უჭირს ელემენტარული მოთხოვნების დაკმაყოფილება. ყველაფერი ეს გასაგებია, მაგრამ მეორე რაღაცაც არის გასაგები ჩემთვის როგორც ადამიანს, რომელიც ამაზე მუშაობს და ბევრს ფიქრობდა, რომ არავითარი ესეთი ჯადოსნური იარაღი, არავითარი სასწაულებრივი რაღაც წამალი, რომ ასე მოაფრქვიო და მეორე დღეს ცხოვრება შეიძლება არ არსებობს. ხო? აი შევხედოთ იგივე წუნებად სხვა ქვეყნებს. იაპონია დღეს არის სოფლიოში მეორე ეკონომიკა, ხო? ამისთვის რა დაჭირდათ მათ? 10 წელი იზრდებოდა მათი ეკონომიკა 10%-ით, 10 წელი იზრდებოდა 5%-ით, 10 წელი 4%-ით. აი ამ 30 წელმა შექმნა იაპონიის ეკონომიკა. ხო? და ამის შემდეგ მათ შექმნათ განცდა, აი მართლა რაღაც კარდონეზე ცხოვრობთ და რაღაცას მიგახციათ, ხო? თორე რომ ნახოთ ისტორიული ესე იგივე მასალები, რაც ლაპარაკობენ იაპონიაზე იაპონელები, ან უფრო კორეაზე კორეელები ექსპერტები 50-იან წლებში, 60-იან წლებში, ნუ თქვენ მიხვდებით, რომ თქო იმათაც იმედი ხონდათ გაჭირული და ფიქრობდნენ, რომ აი რა არის ამდენი ხანი მუშაობ და შედეგი არ მოხდა. ასე რომ ჩემს აზრით ეს არის მოთმინება, რომელიც ხა შეიძლება ჩვენ საკუთარ თავს მოუწოდოთ, ხა ვერ არის შეიძლება მოთმინებით ბატონო და თქვენ ვერ გეტყვით მე თქვი, მაგრამ მე ჩემს მესმის რომ შეიძლება შედეგს მიიღოთ, უნდა დიდხანს იარო.
ზოგადი განცხადება მეთანხმებით შეიძლება. კონკრეტულ განცხადებასაც გავაკეთე. აი, წამეთ რა, მაგათ მეც ვიცნობ იაპონიის ეკონომიკას, ტაივანის ეკონომიკას და სამხრეთ კორეისაც. ძალიან დიდი ინექციები წავიდა ამერიკიდან, მათ მასალის გეგმა და მე ცალკე ტაივანზე არის საინტერესო და გამოკვლევა მაქვს საკითხი. რაციონალურად დაიწყეს აი ამ რესურსებით თავიანთი პოტენციალის ჯერგათვლა და შემდგომში არა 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 პოტენციალი ტაივანს არ გააჩნია და ინვესტიციები მოდიოდა და მოდიოდა ინვესტიციები მოდიოდა ისე როგორც საქართველოს მოდიოდა საქართველოს მიდაგითხათ რომ ერთ-ერთი ყველაზე მეური ინვესტიციის მიღება ქვეყანა იყო ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში იქ ჩამდნენ ასე სახში მიქონდათ ეს ინვესტიციები არა ინვესტიციები სახში არავის არ მოსდოდა იაპონიაში ესეთ შემთხვევაში როგორი შემთხვევაა იკარგებოდა ახლა იკარგება მოდი წავიდა ენერგეტიკაში თანხები არა მე მე პასუხს ვაგებ იმაზე რაც მოხდა მე არ ვიცი 2004 არ ახალ მეტყველებს რაო ახალ ჩვენ გიდეს გაიხსენეთ კაცო აზა ნუ კახა გულწევა მექანომა რა თქვა გაიხსენეთ მექანომა არა საქმე კაცო 91-დან მე მგონი მე რა უნდა გიყავ მე რა უნდა გიყავ 640 მილიონი დოლარი მე რა უნდა გიყავ მაგაზე ფენს გაი არა საუბარი არა არ ვინმე რა უნდა გიყავ ვერღები რა სტრატეგია უნდა განსაზღვრულიყო ჩემი საზრით ჯერ კიდე 90-იან წლებში რომელ დარგზე რაღაცა არა ის არ მგონი არა ეს სტრატეგიის ასე შეუძლებელი ისე როგორც ეს არ მომხდარა არც ეს რამე შეიძლება ენერგეტიკაში წავიდე იმდენი ეს ხო და ხელი ხარ მოიტანა ხო და არ მოიტანა ესე არა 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 მაგის დაწვა რა შეიძლება თქვენ შეიძლება მაგაზე ხალხი ციხეში ზის დღესაც რომ მოიპარეს ხა თქვენ რაცამე სტრატეგიით თვალ მე რაცამ თო მოიპარა ხო სტრატეგიით თვალ არ ჩვენ მოპარვის შედეგად არის დაგარგული ფული ვიღაცა გამძიდრდა ნაწილი ფული დაიკარგა, ნაწილი ფული გაქცა, ნაწილი ფული სხვაგან არის და რაღაც კაცს აქვს 4 Mercedes-ი დავშვი. ამით ცხადია? იმას ვერ უნდა გაკეთდეს, რა უნდა გაკეთდეს, რომ მოდი სხვა ინვესტიციები. მილიარდი შემოიღო. არა, ისაც რაზეც თქვენ ლაპარაკობთ, ის არის ინვესტიციების იყო სახელმწიფოს მიერ მეორე სახელმწიფოს მიცემული ფული. ეს არ არის ინვესტიცია, ანუ ეს ფორმალურად ინვესტიცია, გასაგები, მაგრამ რეალურად ლაპარაკი არის კერძო ინვესტიციების, ხა როცა კერძო კომპანიები, ან კერძო კომპანიები, ვით მოქცევადი კომპანიები აკეთებენ ამას. შეიძლება ეს კომპანია სახელმწიფო საკუთრებაში იყოს, მაგრამ იქცება როგორც კერძო კომპანია, ეს არის თავად და ამის მიერ განხორციელებული ინვესტიციებია ყველაზე მნიშვნელოვანი ხადია და არა სახელმწიფო რასაც აკეთებს. სახელმწიფო ინვესტიციები ვერცერთ ქვეყანა ვერ აღშენდება. ხოლმე ხანდება დანარჩენ გრადაც. ეს საბჭოთა კავშირმა კარგად აჩვენა, იმიტომ რომ დაიშალა სწორედ იმის გამო რომ სახელმწიფო აკეთებდა ყველაფერ ამას. ახლა ბატონო არის ახლა აი ბალტიის ქვეყნები და ყველაზე დაქცეული ესტონეთი არის. ახლა ისინი ფრანცები აქვთ აი ეს ჭაობიდან ამ ტრაქტორფი და რაღაცამ დაგვარი. არაფერი არა. ხარჯი რატომ დაქონდეთ? სად რატომ დაქონდეთ ხარჯს რაღაც? 100 ევრო აქვს საშუალო ხელფასი. რატომ? არა მეტი აქვს, მე დაგითხათ, მაგრამ საშუალოზე ახლა. მეტი ხო, მაგრამ რატომ დაქონდეთ რაღაცა მანდამენს ანუ? ეს რა უფრო მეტი გვაქვს ვიდრე ესტონეთს. არა, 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 ეს არის რაღაცა წარმოგიდგენთ იმის შესახებ რომ ვიღაცას ანუ რაღაცა უნდა გქონდეს ის რაღაცა ვიღაცა უნდა მაგაში ვიხადოს ფული პარამეტრებზე არა არა საერთოდ პარამეტრები არის რომ შენ გაქვს თავი ორი ფეხი ორი ხელი ცხვირი ორი ყური ორი თვალი პირი და თავარია ხელები და თავში თუ გაქვს რაღაცა და უნდა იმუშაო და გააკეთო ეგ იმათ აქვს თავში რაღაცა ჩვენ თავში არა გვაქვს არაფერი ჩვენ მქონდა სიტუაცია როცა თავში გქონდოდა თუ არ გქონდა შედეგს ვერ მიაღწევდი ანუ რა არის მნიშვნელოვანი ხო მე ახლა ამიხსენე მე აგესტი მნიშვნელოვანია მე შემიძლია თუ ჩემი გააზრებული შრომით გააზრებულ გარემოში ხო ანუ სადაც რაღაც როგორც მეწარმე მუშაობ ან მუშაობ რომელსაც მეწარმესთან შემელია შეგვიძლია თუ რა ჩვენ შედეგს მივაღწიოთ. მაგალითად თქვენ თუ ავიღოთ იგივე 90-იანი წლები. ან და 90-იანი წლების დასაწყისში ხა რომელ ეკონომიკურ განვითარებას უნდა ვილაპარაკოთ ჩვენ, როდესაც შეიძლება ყოფილიყო სიტუაცია, როცა მე დავუშვით ავიღე საკუთარი ფული, ამ ფულით ავაშენე რაღაცა, თუნდაც პატარა ობიექტი, პატარა ცეხი, მე მომადგა ვიღაცა ბანდიტი და ეს ცეხი დამარჩა. ესე იგი მეორე ადამიანს ცხადია. ხო ყველა ამას ხედავს და არ უჩნდება სულ ასეთი რაღაც გააკეთოს. მე მახსოვს 2004-ში რომ ჩამოვედი, ერთ-ერთი ჩემი ნათესავი მოვიდა და ხა რომ იქნება რაღაც სამსახური მაშონინო. მოხდა სამსახური შონა ვარიანტი არ არის. თუ რამე ბიზნეს დაიწყებ, შემიძლია დაგეხმარო მეთქი ფინანსურად. აჰა. არა, ბიზნეს არ დავიწყებო. რატომ მეთქი და? არა, ვარიანტი არ არის, ბიზნეს არ დავიწყებ. რატომ და? აიო, მეო რაღაც 5 წელიწადს წინ რაღაც რამდენი წელიწადო. ხოდა რაღაც პატარა ბიზნესში ავტოს შემკეთებელი სა სოფელში სასაუბრო საქართველოში და
მერე მეთქეთ მე ერთხელა პოლიციის უფროს გავუკეთე მანქანაო. მე ვუთხარი 100 ლარი უნდა გადამიხადოო. იმან ის ამ ავტომატით დაუშვა ჩემს სახლს. არა, მე ბიზნესი არ მიდავ. ცხადია, თუ შენ ადამიანს უკარგავ განცდას, რომ მან თავისი შრომით შეიძლება მოიპოვოს შედეგი, ამას ყველა სხვა ხედავს და ეს ეკონომიკა კვდება. რაც იყო გაკეთებული რესტორანში იგივე, მაგრამ იყო რომ ფაქტურად აი იყო პოლიტიკური სტაბილურობა ერთი, მოხდა ძალიან ღრმა გარდაცვლილება იმ საბჭო კავშირის ნარჩენებისაგან, რაც გააკეთა ბაგმა მარტლა არმა, ჩემმა მეგობარმა და ჩვენი მეგობრის ერთ-ერთმა უცხოვან ჩეველმა, რომელიც ორჯერ იყო პრემიერ-მინისტრი. მაკროეკონომიკური სტაბილურობა, რაც ახლა ზოგად ფაზად ჩანდეს ესა, გახსნილი ეკონომიკა, სადაც შეიძლებოდა უცხოებიდან შემოტან ინვესტიციების საქონლის, დაბალი ევროპაში შედარებით გადასახადები, და ამან გამოიყო შედეგი, რომელიც გამოიყო. ესტონეთის ეკონომიკა იყო ევროპაში ყველაზე სწრაფად მზარდი ეკონომიკა. ისევე როგორც მე გაგეთხა, რომ საქართველოს ეკონომიკა ბოლო 4 წლის განმავლობაში იყო არა ნავთობის მქონე ეკონომიკებში ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი ეკონომიკა. 2004 წლიდან 2008 წლის პირველი ნახევრის ჩათვლით ჩვენ ვიყავთ ერთ-ერთი ლიდერი ამ მხრივ. ხა, მეორე საკითხი. რა იყო შეცდომა? რაც ალბათ ბევრს აინტერესებს. მე საინტერესებს, რა იყო შეცდომა? მაგრამ ჩვენ 94 წლამდე რომები ქონდა. 94 წლის ბოლოდან და 95 დასაწყისში მაინც რაღაც მოძრაობები დაიწყო. ეკონომიკაში, იმიტომ ეკონომიკა როგორ არის მოძრაობა, ხალხს თუ სულ ყოფა არ უწირე, მაინც ყველას უნდა პურისჭება, ყველას რაღაც დაგეთება, ყველას რაღაც დაგეთება. გვარდია და მხედრიანი და რაღაც როგორც კი დაიფრესა, ახალ ტივტივია ყველა. მეორე საკითხი. ანუ როგორც კი არალეგალური წნეხი გაქრა, დაიწყო წარმოება. მეორე, არსებობს ლეგალური წნეხი. ლეგალური წნეხი შეიძლება გამოდეს იმაში, რომ არის მაგალითად ძალიან დიდი საგადასახადო ტვირთი. და ახლა საგადასახადო ტვირთი 15-ში დიდი ტვირთი. 15-ში ფაქტობრივი ტვირთი არ იყო დიდი. არის. ფაქტობრივი, თორე ქაღალდაწერილი დიდი იყო. ეს ის არის, რომ თქვენ ბიზნესის რაღაც ზონებში მიიყვანთ, მაგრამ მეორე გაფართოების ყოველთვის გეშინიათ, იმიტომ რომ მე თქვენ დიდი ხდებით და ხა იყოს კომპანია, რომელიც და 3000 კაცი მუშაობდა იმან შავა და გაზარმოს ბუღალტერია და არავის ციფრები არ აჩვენოს და სულ ნაღდი ფული ადგილობს და რაღაც ეს არ არის მარტივი სამართავი და საერთოდ არც არის სწორი, ხო? ამიტომ ცხადია ის საგადასახადო რეფორმა, რომელიც ჩატარდა, რაც არ ვლაპარაკონ და რომელიც ცხადია არ შეიძლება ყოფილიყო ულტრარადიკალური, იმიტომ რომ რადიკალური, იმიტომ რომ ამავდროულად ბიუჯეტის შევსების პრობლემები არსებობდა და ჩვენ ვართ ერთადერთი ქვეყანა, რომელიც 4 წლის განმავლობაში ყოველწლიურად რაღაც გადასახადს აფცირებდა. 2004-ში 22-დან დარჩა 8, მე შევამცირეთ დერეზე. ვიცი, ახლა შევამცირეთ. მე მომეწონა, გულწრფელად. სწორია, რაღაც 95 წელი. რატომ 95 წელი, მანდა მაიც ხვიზდი. ამოვიდეთ რა. 95 წელში არ ვიყავი მე აქ და ვერ მოგიყვები. ციფრები ხო გეცოდინებათ. 27 რა, რა 27 როგორ წას აწყა რა გააკეთე. აი, დინამიკაში, აი, სად მოხდა დიდი შეცდომა, რომ ჩვენ აი, აი, ჩამოვჭით ბალტიას. დიშეცდომა, ყველა დიშეცდომა შე მაშინ მოხდა 90-იანების დასაწყისში. მე დაგითხათ რომ 90-იანების დასაწყისში, ან ასე 90-დან 94-მდე, ასე ჩათო 5 წელი დაახლოებით, ორი ქვეყნის ეკონომიკა სოფლიოში, რომელიც აი სწორედ ამ პერიოდში განიცადეს ისეთი ვარდნა ეკონომიკის, რომელიც საერთოდ არავის არ განვითარდა არასოდეს. ხო, ტაჯიკეთი და საქართველო. ანუ ჩვენი ორი ამ ორი ქვეყნის ეკონომიკა შემცირდა ისე როგორც ამ წლებში კი არა, საერთოდ არასოდეს არც ერთ ეკონომიკა არ შემცირებულა. ანუ რამდენჯერმე შემცირდა ეკონომიკა. ანუ ეს იყო პირდაპირ გაგებით ეკონომიკური კატასტროფა. ხო? არც ეს ვაგანს, არც აზერბაიჯანს, არც სომხეთს, არც ესტონეთს არავის ეგეთი არ გაუწია. კი, სომხეთმა და აზერბაიჯანს განიცადეს შემცირება, მაგრამ ასეთი შემცირება არა. ანუ პირველ ორ ადგილს თამამად ვიყოფთ ჩვენ და ტაჯიკეთს, ხო? რაც ხადი ახლა აღას არ შეიძლება და შედეგი არ მოყოლოდა, ანუ საქართველოს რომელიც იყო იმ მახინჯ ეკონომიკაში, რომელიც სამშობლოში გასწორდა იყო შედარებით უფრო კარგად კარგ დონეზე ყოფი, სადაც საშუალოდ ორჯერ უფრო მაღალი იყო ცხოვრების დონე საქართველოს ვიდრე სამშობლო კავშირში, ჩვენ აღმოჩნდით პირიქით სიტუაციაში. ფაქტობრივად ჩვენ შეგვიმცირდა, ანუ ფარდობითაც რომ ვილაპარაკოთ, ჩვენ ორჯერ უფრო ცუდ გონებაში აღმოჩნდით ვიდრე ვიყავით და რეალობა არის შემდეგი. ეს არის ძალიან სამართლიანი რეალობა, მაგრამ ესა რეალობა.
რომ რომავიღოთ ეკონომიკა რამხელა იყო ჩვენი ეკონომიკა, ჩვენი დოვლათი 1950 წელს. ხო? ომი 5 წელიწადში დამთავრდა. ჩვენ მასზე მეტ დოვლათ ერთ მოსახლეზე მივახცეთ მხოლოდ 2008 წელს, 8 წელს დასაწყისში. ხო, ანუ ფაქტურად ჩვენ 58 წელი უკმად გასვლად გავატარეთ, აი ესე. ანუ არაფერი ანუ არაფერს არ მიგვიღწევია. არა, გასაგებია რაღაცა გაკეთდა, გასაგებია რაღაც განვითარდა, მე დაეცა და მე ისევ გაიზარდა, მაგრამ ჯამში, ხო? რო შეხედო. რო თქვა, აი, მე უბრალოდ შევხედო, დავიწყოთ. შიგნით აიღო ამ წლებში და შევხედო დასაწყისი და ბოლო. აღმოჩნდება, რომ ჩვენი ეკონომიკა რაც 50 წელს იგივე იყო 2007 წელს. ბაში როცა ქვეყნების ეკონომიკა გაიზარდა რამდენჯერმე ამ დროის განმავლობაში. მაგალითად, იაპონიის ეკონომიკა გაიზარდა 8-ჯერ. იგივე პერიოდის განმავლობაში. და გასაგებია რომ ახლა ამიტომ სადამ ჩვენ ეს გვახსოვს, როგორ ცხოვრობდით 80-იან წლებში, 70-იან წლებში, ჩვენ სადამ მაგდონეს ბევრად არ გადავაჭარბებთ. ხო ეს განცდა ყოველთვის იქნება რომ ჩვენ ეკონომიკურად ცხოვრობთ ძიმე სიტუაციაში. გარდა ამისა, რა რეალობა არის ეს რეალობა აბსოლუტურად, რომ მოსახლეობის 25% დაახლოებით 25% არის ღარიბი, ძალიან ღარიბი. ხო, ეს 25% რომელსაც შემოსავალი ხელისუფლების მიერ ისე რომ ფულთან ერთად ძლივს ყოფნის იმის არის რომ საჭმელი იყიდოს. სიღარიბის ზღვას მიღმა რომ ამბობ? სიღარიბის ზღვას მიღმა, ეს სიღარიბის ზღვას სადაც გაატარებთ, იქ იმის მიღმა რამდენსაც გადინდეს დათვით, ხო ეს ვირტუალური ცნება, სიღარიბის ზღვა. რეალურად როგორ სიტუაცია? 25%-ია თუ 45%-ია? არა, 25%. ხა, თუ გიყურეთ, არა, თუ ზღვარი გავატაროთ სადღაც იქნება დაკლებიან მეტი, მაგრამ მე გეუბნები რომ სადღაც მე-4-იანი მოსახლეობის, რომელსაც ხელისუფლების ფულს რომ არიღებდეს, ისინი ვერ გადარჩებიან, აი ესე ვიტყოდი. აა, გასაგებია, ხო? აა, დიდი ციფრია, ძალიან დიდი ციფრია, ხადია. ეს არ არის თანაბრად განაწილებული. აა, მე რამდენი ნახევარდღე წინ გავაკეთე თამის რეგიონალური ანალიზი. თბილისში მაგალითად ბევრი თუ ნაკლებია. აა, იმერეთში, გასულ ზემო იმერეთში, რაჭაში მედია. ან ძალიან არ თანაბრად განაწილება აქვს. ქალაქად ნაკლებია, სოფლად მეტია. ყველა უფრო ძიმე სიტუაცია არის ყოფილ ასეთ აი ქარხნებთან, რომ ქალაქები დაბები რო აშენდა იქა. ხო, ხო, მაგ შეგდე გურიაში ნახოთ სამეგლოში ძიმეთში, რომ ყო ჩაის ქარხანა იყო, მე აშენდა ეგ რაღაც პატარა დასახლება, რაღაც ამში 20 корпуსი, არც მიწა აქვს, არც არაფერი არ აქვს. იმ ქარხნის მუშების ოჯახები ცხოვრობენ და ნუ გასაგებია, რომ არავით არის. გარდა ამისა, ჩვენ უნდა დავიწყოთ, რომ ჩვენ ყავს თითქმის ნუ ციფრებში მეტი, მაგრამ ნუ ფაქტობრივად დასრულებული საქართველოს 200,000 ჩვენი თანამოქალაქე, რომელიც ომის მსხვერპლი იმხრივ, რომ იზოლებით და ძალით გადაადგილებული პირები არიან და მათი ცხოვრების დონე, მიუხედავად იმისა, რომ მათ შორის არის ძალიან ბევრი ენერგიული ადამიანი, რომელიც ბიზნესში წარმატებას მიაღწია და ანუ თავის ცხოვრება ააწყო. აწყობს ბევრია ისიც, ვისაც დღემდე არ გააჩნია მომდევნო საცხოვრებელი და საკუთრება არ გააჩნია და შემესაძლოა ერთ-ერთი დიდი შედეგი პოლიტიკური, რომელიც ჯერ მატერიალიზებული არის ის, რომ ჩვენ ახლა ყოფილი ხელისუფლებაში მიღწეული არის კონსენსუსი იმაზე, რომ ამ ხალხს უნდა ჰქონდეს საკუთარი საცხოვრებელი. მიუხედავად იმისა, როდის დაბრუნდება აფხაზეთი ჩვენს იურისდიქციაში, მე ვქოთ იმის რომ ამ ხალხს მე იქაც ეხნება საცხოვრებელი, მათ აქაც უნდა ჰქონდეს საცხოვრებელი და ნორმალური პირობები ცხოვრების. ვიდრე შეუძლებელია ერი, რომელშიც 5% მოსახლეობის არის აი ასე ამოჩადაგდებული, გადასახლებული, ცხოვრობს ზოგისად, რომ ამ ერს ჰქონდეს განცდა, რომ ის ნორმალურად ვითარდება. სანამ ეს ხალხი არ იქნება დაბინავებული ნორმალურად და მათ ისეთი უფლებები, ყველანაირი, მათ შორის ეკონომიკური უფლებები, რეალიზებული უფლებები არ ექნება ისეთ როგორც აქვს ასეთ მოსახლეობას, ერი ვერ ექნება წყალი და ჩემი საიტი ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი შეცდომა და ეს შეცდომა სამწუხაროდ შევარდნაცის ეპოქის შემდეგაც გრძელდებოდა. ეს არის ესეთი, არ ვიცი როგორ ვთქვა, ჰიპოთეზა, რომ ეს ხალხი დამოკლეს მახვილებით, უნდა იყოს ჩამოკიდებული და ეს ხალხი რომ რაღაც დაბინავდეს, მაშინ მათ აღარ მოუნდება დაბრუნება. ეს ტყუილია. ანუ ჩვენ
ვახორცილებდით ესეთ პალესტინურ მოდელს, ხო რომ არა ეს ხალხი უნდა სულ გაჭირებულიყოსო, ნების მომენტში მზად იყოსო რაღაცა იერიში მიიტანოს და სამდეში როგორც ჩვენ ხედავთ, პალესტინას დაძლობის არაფერი არ შეშულა და გერმანია სადაც გადაწყვეტს არა ჯობია რომ ეს ხალხი დასახლდეს, გერმანია გაერთიანდა. ასე რომ მე სწორედ ის მიდივართ ამ ხრებას, მაგრამ ეს ყველაფერი მე იმაზე ვლაპარაკობდი, თუმცა შეგვიძლია ჩვენ ამ ხალხზე გადაადგილო პირებზე თავი ვლაპარაკოთ, რომ რეალურად აი ეს 58 წელი რომელიც ფუჭად გავატარეთ, ნუ იმას შედარებით, რომ ის წყობა რომელიც ჩვენ ხოთ ეკონომიკურ რომელიც არაეფექტური ყო აბსოლუტურად და რომელიც ისეც დაიშლებოდა ანუ 88 წლიდან 99 წლიდან 95 წლამდე საბჭოთა ეკონომიკის ნარჩენები რაც იყო ყველა ჩამოიშალა. რუსეთიც, უკრაინაც, პოლონეთიც, მაგრამ სხვადასხვანაირად ჩამოიშალა. პოლონეთმა, ესტონეთმა, ლატვიამ, ლიტვამ, ჩეხეთმა, სლოვაკიამ მათ სწრაფად შეძლეს, ანუ ჩამოიშალნენ და მე ორი წელი პრობლემა, სამი წელი პრობლემა დაიწყეს და და ჩვენ სამწუხაროდ აღმოჩნდა ჩემპიონების რიცხვში, იმიტომ რომ აი რატომ? ომის შედეგი ის გამო, აი ომი რომელიც რატომ ჩვენ შეიძლება რატომ და იმიტომ რომ ან თავისთავად პრობლემებს ხო არ დაგავიწყეთ რომ როცა სამწუხაროში დაიშალა ამან ფინანსის ეკონომია შემცა 15%-ით. ეს ვიცი. ხო? ანუ სადაც დაბაგებული ქვეყანა იყო, მაგრამ ანუ ვიძმეზობელი რაღაც რომ ეცხინდლობდა ყველაფერს გახრა. ხო? ანუ აი ამნაირებისთან ერთად რომელიცაც რაც ალბათ ჩვენ ეკონომიკა შემცირდა რეალურად შეიძლება 40%, 50% შემცირდა, ანუ რაღაც 2/3 გახდებოდა. ამის გამო ჩვენი ეკონომიკა შემცირდა რამდენჯერმე, იმიტომ რომ მოხდა ეწოდებული ბლოკადა, სამდრეთის ბლოკადა დაწყებული, ანუ ფაქტურად შეწყდა ნორმალური სავაჭრო ურთიერთობები ერთი. მეორე, საქართველოს ფაქტურად იყო გახრეჩილი ბევრ ნაწილად. ხო, 5 წელი იყო რაღაც მომენტში გახრეჩილი საქართველოს არ დაგავიწყდეს, ანუ გარდა ოსეთისა, თუ სამაჩაბლოს, გარდა აფხაზეთისა, გარდა აჭარისა, კიდევ აქ შევარდნაძე იქეთ გამსახურდია, ანუ ეს სიტუაცია არსებობდა და გასაგებია, რომ ასეთ სიტუაციაში ხო ეკონომიკა ვერ გაიზრდება, ხო? როდესაც ყველა აღარ ისეთი ბუნებრივი ომობანობა და ხელჯონობა და ეს შედა პრობლემების გამო რამდენიმეჯერ ვარნა მოხდა თქვენი სადვი ჩვენთან და რა და თქვენ ჩემ ვარდა რომ მოხდა მაგი ხო ვიცი? აი ეს ახო აღიარებ ხო? ეხლა სიბრელეში ვიჯექით. ჩვენ ეკონომიკა ჩვენ ასოციის პერიოდი აქვს რაღაცა. არა, მე ვერ მაგრამ შეიძლება მე მე ჩამოვდიოდი ხოლმე. გადა როცა ჩამოვდიოდი ხედავდი იმას, მაგრამ აჰა. ამ პერიოდში არ მიცხოვრია. ანუ გასაგებია რომ ხო, ანუ ეს ვარდა მოხდა რუსეთშიც, ეს ვარდა მოხდა პოლონეთშიც, ეს ვარდა მოხდა საქართველოსში და ტაჯიკეთშიც და ესტონეთში, მაგრამ იქ არ მოხდა რა ეს სამოქალაქო ომი. იქ არ მოხდა რა ეს ბანდიტიზმის, თქვა ღრეობა და ზეობა. და ამიტომ ეს ასეთი სიღრმის დაშლა არ მოხდა. გარდა ამისა, მაგალითად, ალბათ იგივე ცუფთა ეკონომიკური საკითხი. ყველა ქვეყანას არ გამოულია ჰიპერინფლაციაში. ხო, და ჰიპერინფლაცია მათ კიდევ ერთი ომი იყო, რომელიც საკუთარ მთავრობამ გამოუცხადა საკუთარ ხალხს. ხო? ხო. ოცირიკები იყო ეგეთი. კუპოლიზაციის ეს რაღაც უთაო კუპოლიზაციის შედეგად ჩვენ მივიღეთ სიტუაცია, როდესაც ფაქტურად ამ არ გამოცხადებულ ომში, რომელსაც ფინანსური ხელისუფლება თუ თავრობა უცხადებს საკუთარ ხალხს, ჩვენი ეკონომიკური პროდუქტი კიდევ უფრო შემცირდა. ხო. იგი ანალოგიური რაღაცები გამოიარა ზოგიერთ ქვეყანამ, მაგრამ მათ თქვენ ომი არ ქონიათ. რეალურად ჩვენი გზა გამოიარა ალბათ აი ბალკანეთმა, ნაცვლად სერბეთი, რიხაც ომიც, შიდა ომიც, გარე ომიც. ჰიპერინფლაციის ყველაფერი იყო. და მაგრამ ერთადერთი რომ ევროპის შუაგულშია და ამიტომ აღდგენა უფრო სწრაფად შეძლო. ან ზოგადად საშინელება გამახსენეთ, მაგრამ აი მე ვახსოვს კარგად, ახლა ჩემი ტელევიზია 94 წელს გავხსენი. მაშინ მუშაობდა მეტალურგიული ქარხანა, იცით? როდის? ეს მეტალურგიული. როდის? 94-ში. 15-ში ის მუშაობდა ეს ქარხანა. ფოლადის ნაგლიანს ყიდდა, ეს არმატურებს, სხვადასხვა მილებს ყიდდა. რაც აღდგა მაინც იმ ომის შემდგომ, ეს სამოქალაქო ომია თუ აფხაზეთის ომი თუ რაც გინდა დაარქვით, მაგრამ მაინც აიწყო მაშინ საქმე. აზოტის ქარხანას მუშაობდა, სასუქს ამზადებდა, ყიდა. რა დააკლეს მეთქე აი ქართველებამ, რა დავაკელით ჩვენ, რომ აი ნუ მაინტერესებს, ყველაფერი.
რა შეიძლება ეს თუ ჩო საწარმოსო მეუბრუნდეთ სიტუაცია სხვადასხვანაირია და აქ არ შეგვე მათი გაცნობა მაგალითად იგივე აზოტზე რო ვლაპარაკოთ აზოტი თუ გაზის ფასი იქნება დაბალი და სასუქის ფასი მაღალი და თუ რაღაც სიგიჟე არ გააკეთე კარავი აზოტი კარგად იმუშავებს თუ პირიქით იქნება მაშინ პრობლემები იქნება გასაგებია მაშინ როცა და ამაზე შეიძლება მე აქვს წელვა კლუბას გადამატანონ რუსთავში, მაგრამ მაშინ რუსთავის მეტალურგიული ქარხანა პრინციპულად ისე აღშენებული, რომ ნორმალურ ეკონომიკის პირობებში მას არ შეუძლია იყოს წარმატებული. გითხარით, კი, ძალიან გაჭიმულია კომუნიკაციები. მე მინდა გითხრათ, რომ ფინიქსების გაყვანა. მე მინდა გითხრათ, რომ სოფიოს ყველა დიდი ფოლადის წარმოებელი, ლაქშმი მიტალი 2020 წელს იყო ჩამოსული საქართველოში თავის კომპანიის რომელიც ყველაზე დიდი კომპანია გერმანიაში ფოლადის წარმოებელი არსელორ მიტალი დღეს თავის კომპანიის გენერალ დირექტორთან ერთად შეხვდა პრეზიდენტს მე მას ასე ვლაპარაკე მე ერთად ვიჯექით და მათ შორის იყვნენ რუსთავშიც და ამ გასაცხო რომ მეო და ეს არის ადამიანი რომელიც აწარმოებს ფოლადს ინდონეზიაში არგენტინაში ყაზახეთში რუმინეთში არგენტინაში ინგლისში საფრანგეთში, ესპანეთში, ლუქსემბურგში და კიდევ ბევრგან. და თქვა რომ მეო ასეთი პრინციპულად არაეფექტურად ჩაფიქრებული ფხანხანო არავინ არ მინახ, ასეთი არ მინახიო. ანუ მეო როცა ჩამოვიდოდი, მეგონაო რომ მე წავიდოდი და რაღაც ვიცი ხა როგორ უნდა ავაყენო ხარხნებიო, ფოლადის წარმოებელი ხარხნებიო და ავაყენებდი, მაგრამ მე რაც ნახეო, მე ვეკ ვერაფერს ვერ გავაკეთებო. ესეთი სამწუხარო რომ დასმა იყო მისი და ნუ გადამეც მეც რაღაც ამ სფეროში მესმის და მეც მილიონი თქო 450 ჰექტარი ქარხანა რომელიც რაღაც მილიონზე ცოტათი მეც საწარმოებს ვერ შეიძლება არ შეიძლება იყოს წარმატებული რომ ძალიან ბევრი ციხთაშორისი დანაკარგები იქნება ყველა შემთხვევაში მაგრამ ნუ საბჭოს დროს ეს არავის არ აინტერესებს და მაგრამ მაინც შეიძლება და მისი ხო ახლა ხო რეორგანიზებული არა შეიძლება თქვენ შეიძლება შეთა დაეძახა ვინმე შეიძლება 2015 წელს და ეთქვა რომ გააკეთეთ რაღაცა მაშინ ერთმანეთს პასუხისმგებელი ხართ თქვენ მეკითხებით რაღაცაზე რომ რაღაც აი თქვენ აქრო გადმოხვედით აქო წყალი იდგა კი რატო იდგა წყალი თუ იდგა თქვენ პატრონობა იყო ხო და პატრონობა იყო მაგით იდგა წყალი არა კახა რა მინდა გითხოთ მე მაპატია ძალგულსფერად გეუბნებით მე ბლოკში შემოვიდა ადამიანი ფოსოდ იჭრებაო და იყიდება ჯართად თელი ეს ისაა რა ქვია ქარხნის მაგ თოლადით იყო აშენებული თელი ქარხნის კედლები და სამფლობები და კომუნიკაციები ყველაფერი და 10-ეულ ათასობით ტონა თუ მეტია 60000 ტონა ჯარტია მეძებნი არა არა 60000 ტონა ჯარტია რუსეთის მეტალურგი ქარხანა ისეთი რომელიც ვთქვათ ისეთ შეიძლება თეორიულად მაინც ეს ყოველ შემთხვევაში მე თანამ 60000 ტონა ბევრია მეძებნით ბევრია ვიცი ძალიან ზვირი არის და აი ზვირი წარად მაგრამ ბევრია მაგრამ ახლა ამას ეს მისი ჯართის, როგორ ჯართის გამოყენება და აქვე გამოდნობა. დააყენებინ ახლა თქვენ არის შე მიდის ექსპორტში მიდის. არა, თქვენ შეიძლება რუსთავში, გარდა იმისა, რუსთავის მეტალურგიული კომბინატის ტერიტორიაზე ახლა მონტაჟდება ღუმლები, ელექტრომეტალურგიული ღუმლები, გარდა იმისა, მეორე ხაზის ტერიტორიაზე, რომელიც მეტალურგიის კავშირი არ ქონდა არავის არის, იგი ინდუელებმა დაიწყეს ასევე არმატურის ქარხნების შენებლობა, რომელიც ელექტროღუმლებში ჯარისგან გამოადგენს ფოლადს. ანუ იქ ორი წარმოები იქნება რომელიც ფოლადს გამოადგენს და გააკეთებს მე შესაძლებელი იქ არმატურას და კარმატურას და ასევე წრილ სორტამენტს ალბათ ძილებისას ანუ პატრონის საქმე ხარ რაც გააკეთებს მაგრამ ზოგადად რასაც გეუბნები ეს ინდოელი მაინც ჩამოვიდა და მაინც აწყობს ინდოელი ჩამოვიდა აწყობს თუმცა ცხადია ახლა ამ ბაზარზე ძალიან მნიშვნელოვანი ჩავარდა იყო ფასების და კოდეს სენტრის აღარ როგორ დავშოთ გრეფსის ნორიცის და აი ეს გლობალ სტილ თუ რა თქვია ანუ ვინც ეს ჯოზეფ კეის მონაწილეობით შექმნილი კომპანია რომელმაც რუსთავის მეტალურგიული კომბინატის ეს ყო ნარჩენები იყიდა ეს კომპანიაც ამას აკეთებს ცხადია იმიტომ რომ სხვანაირად მას მანდამენტი არავითარი აზრი არ აქვს თუ არ განავითარე ეს როგორც ანუ ამ ხალ ტერიტორიის განვითარება როგორც ერთი მეტალურგიული კომბინაცია შეუძლებელი მაგდენი ფული ეს არის რაღაც მოჩანდა 5 მილიარდი დოლარი ეს მაგრამ იქ რაღაცა იყო მე ჩემთ მე მყავდა სტუმრად ერთ 5-6 თვეში ბატონი აზოსაკანდელიძე ეს გასვლავთ აი ცირე მეწარმეთა ასოციაციის თავმჯდომარე და ეს საგანგებოდ საუბრობდით აი ამ რა და აი ექსპორტში გადის აი ჯართად იჭრება ყველაფერი და ყველაფერი
გათადიცება და 11-ია, ნუ ხო, ზემეთო დაიწყეს საფასო მატერები ჩამოშლილი, მატერები საერთოდ აღარ მოხდება არასოდეს. რაცაა საჭირო, არაეფექტურია კეთახელება. პატარა მიკრო უმელების გაკეთება შეიძლება და ამჯერადაც არ ყოლადად გამოდნობა შეიძლება. გაკეთებინ ახლა თქვენ შეიძლება. არა, მიკრო უმარა, ეს ყველა საჭიროა. მიკრო უმელების გაკეთება, ეს არის ზღაპარი, როგორც ისე რომ აი ახლა, აი ეს შეიძლება და სხვანაირი ყოფილიყო ეს სტუდია ძალიან პატარა. ნუ ალბათ მასალაპალოკოთ ვარ გამა, რეალურად არ არის მიკრო უმელები არ არსებობს. ეფექტური არსებობს კონკრეტული ელექტროგალობული პროცესები, რომლებიც შეიძლება ეფექტური ჩვენს არსებული ძეების ფასების პირველად. ხოლო მიკრო უმელები არ არის. ნუ პირობითად გეუბნებით 3 მილიონის გამოდნობა და სადაუშვათ უნდა 20000 სა თვეში. შეიძლება. მიკროფონს თვეში არა, თვეში ადობდა 10000 დონას. არა, ეხლა თუ კი თავი ძოზე, თავი კომუნიკაციები. არა, წელიწადში ხო მილიონ 1,200,000 ასე. თვეში 10000 ამოდის. არ დამომეკიდოთ ეხლა ამ სიტყვაზე. მე გეუბნებით ფაქტს, რომ ჯართან იყიდებოდა ეს. იყიდებოდა. და ჯართან ერთად ეს ციდა ფორმდებოდა ეს ყველაფერი. შეიძლება ჯართან მიდიოდა. კრიმინალური რაღაცები არის აშკარად. კითხავთ თქვენ. კითხავს იმას გეუბნებით, რომ ეფექტურად შეიძლება და ორგანიზება თუნდაც აი მეტალურგია. ხო, შეიძლება შევანადე შეგვარდერება თქოს. მე რაღაცა თქვენზე არ ვამბობ, აი 95 წლიდან მოყოლა რაღაცა ორგანიზება გვექნა. გექნა, ბადო, გექნა მე ეს ორგანიზება, ხო? ბიუნიში და თქოს. ბიუნიში და თქოს, მეცხრე ბიუნიში და თქოს. გაუკამობა გვიშლის ყოველზე ქართულებს ხა. გაუკამობა რა თქვია? ერთი პირი არ არის, არ შედგა რაღაც აზრი, რომ მოდით აი რაღაცა გავაკეთოთ ისეთი, რომ მოდით ახლა, მოდით ახლა ჩვენ ახლა მაშინ დავჯერ და ვინებულოთ 95 წელზე. ანუ კიდე რა მოხდა 95 წელს? კიდე სხვა შორის, აი მე წდება გული ეგივე ზესტაფონშიც, რა გამიავდა, გაპარტახდა, შედეგი არა. აი ეხლა ეხლა რომელი წელია? 2009 არის. 2009. რომ მოხდა ლაპარაკობთ, ანუ მოდი გადავწყვეტო. გადავწყვეტოთ, არაფერი. მე არ მინდა რომ 50 წლის დონეს უახლოვდებოდეთ. რაღაცა მინდა რომ არ მინდა მაგრამ 95 წელს ლაპარაკობთ. მოდი მაშინ 72 წელს ლაპარაკობთ. მე უნივერსიტეტში ჩავაბარე. მეც მაშინ ჩავაბარე. ხო და მაშინ მოდი მაღაზია ლაპარაკობთ. უფრო საცია უნდა. რა აზრი აქვს ამას? 95 წელს რომ ბრუნდებით ყველა ჯერზე. იყო დაბრუნდები. იყო ბევრი შეცდომა. ეს შეცდომა მოვალეო შენ პირველი. პრივატიზაცია რომელიც ჩატარდა საქართველოში იყო არაეფექტური. რატო იყო არაეფექტური? იმიტომ რომ ორი პრობლემა იყო. პირველი რომ ეს პრივატიზაცია ტარდებოდა ისე რომ უბრალოდ თქვენ რომ უნდა რაღაც შეგდო ვერ შეძლებდით, ანუ ვერ გაიძებდით. მაგრამ მე რომ გავხდი მინისტრი ეკონომიკის, აღმოაჩინე რომ განცხადებები კეთდებოდა გაზეთ მესაკუთრეში, რომელიც ტირაჟი იყო 300 ეგზემპლარი. მე ვიცი ეგ ის ხარ. ხო? და როცა გავაკეთეთ საიტი, სადაც ყველა შეიძლება შეცვლა, აღმოჩნდა რომ ხალხს არ წკიჯეროდა რომ მაგდანაირი საიტი შეიძლება არსებობდეს. მე დეპუტატი შეხთან მოვიდა. ნუ უნდა ვარ, მაგრამ გახო აი მე რაღაცო ესეთი ორგანიზაციის სამართლებო ორგანიზაციის დაფუძნებაში მიიღეთ მოძიება და მინდა რომ დავეხმაროთ იქ რამე იყიდონოთ. ნუ თქვენ კი მაგრამ რა უნდა თქვენ ეს? შევედი ხოლმე ამ საიტში. საიტზე და მოძებნე რაღაც და გამომბეჭდე და მივეცი. მითხარო, ო, ესო, აი, თქვილა და მოდი თქვენთან. ისეთი წყაროები გაქვთ თქვენო. ისეთი რომ მეუბნებოდი, აი, საიტია და აი, ეს საიტი ვერც მედიოდა, ხო? ანუ, გასაგებია, მე საკუთარზე გახდებოდი, რომ ხალხი ეძებდა თელტრაში, იგიდა, ვერანდა გაიგდა რა რა არის გამოდენ გასაგებია. შემდეგი იყო, რომ იდეა იყო, რომ მოიც ეს ყველაფერი ეხლა ქართველები ვარ და ყველა რაღაცა იაფად გაიყიდოს. ზოგადად იაფიდან და ხანდახან შეიძლება გამოყენებული ფასს მეწოდოთ, მაგრამ როდესაც ქვეყანაში არის არასტაბილურობა, როდესაც ქვეყანაში არის შიში, რომ ხალხი შეიძლება რაღაც ყველაფერი შეიცვალოს. შეიცვალოს ხელისუფლებაში, გადასახადებში, ბანდიტებში, რაღაც, ხო? და თქვენ იყიდეთ ქარხანა, რომელშიც არის და უფრო 10000 ტონა ჯარცი, კერძოდ, მეტალის კონსტრუქციებია და ახლა იყიდეთ რაღაც 10000 ლარად. თქვენ ყოველთვის ეგეთი ადგილი აღნიშნებათ, რომ ახლა მე ამ ქარხანას დაუწყო, სახელმწიფო პულის მაგალითად მოულა, შეიძლება მე ზეგ წამართვან. თან თქვენ ეს ქარხანა იცით, რომ არა ფაქტ პატრიოტიზმი ნაკლები არ გაქვთ. და მე რომ ეხლა უცბად ამ ხალხის ერთი ნახევარი მაინც დავჭრა და გავიტანო, არის შანსი რომ მე ჩემი ჩადებული ფული ამოვიღო უკან ერთის სამად და მე ნახოთ რა იქნება. იგივეთ. ამიტომ აი ის პრივატიზაცია რომელიც ჩატარდა 2002 წლამდე, 2002-დან 2004-მდე ფაქტობრივად ძალიან ძალიან წირეთ ჩატარდებოდა პრივატიზაცია. იგივეთ. ფაქტობრივად მან გადააბარა და ხმე გამიკვირდა ბატონ ედუარდი გამოდიოდა და ჩვენ არაფერი გავუყიდიაო ეს რაღაც თქვა. ერთ-ერთი გავყიდეთო, რაღაც ერთობიერზე თქვა გავყიდეთო. პირიქით შევანალიზოს იყო გაყიდული თითქმის ყველაფერი, მაგრამ განაგრძო ისე არაეფექტურად.
პრინციპულად ამოცანა არის იყო რომ უცხოელი რესტორნები შემოსულიყვნენ. პრინციპულად ამოცანა არის იყო რომ დიდი შემოსავალი ხონდა, მაგრამ იმედია რომ ადამიანი რომ ძვირი გადაიხადა ნებისმიერ საწარმოში, ის იძულებულია რომ საწარმო ამუშავოს. თქვენ თუ საწარმო რომელიც ჯართადღის მილიონი, 2 მილიონი იღებს, თქვენ ჯართადღებას რა აზრი აქვს მაშინ? ხო? თქვენ უნდა ამუშავოთ, იმ მაშინა ამუშავოთ ხო, იმიტომ რომ ეს დაზგა რაღაც დაზგა, ხო? ეს დაზგა რაღაც. გრის 3 მილიონი თუ დაზგად მუშაობს და 300-ზე თუ ჯართია. და თქვენ თუ ეს იღებთ 300-ზე უფრო ძვირად, ან 400-ზე და 500-ზე მილიონად, თქვენ ხო დაზგა დამუშავების საშუალება გაქვთ ამის, იმიტომ რომ სხვა ყველაფერი შეიძლება თქვენ სისულელე გააკეთეთ. ძალიან ნაკლები. ეთახვეთ. ესა, კახა ბატონო, არ მინდა ამ პრივატიზაციაზე ჯერჯერობით საუბარი. მაინც აი მაინტერესებს ხარ უცხოელად გეუნები საკმაოდ 95 წელს ისევ? არა, კაც 95-ზე კი არა, გეუნები საკმაოდ კარგად ვადევნები თვალს, როგორ ხდებოდა ჩვენთან პრივატიზაცია, არ შეავნებს ამ თემაზე ჯერ საუბარი. ფაქტზე მინდა კითხოთ. წესი და რიგით მთავრობა მოწოდებული უნდა იყოს ბიუჯეტის განაწილება ეს თავისთავად, მაგრამ რაღაცნაირად აი შრომის განაწილებას, შრომის განაწილება, რაც კი დარჩა საქართველოს მოსახლეობა, აი რაღაცის რეგულირება სახელმწიფო შეეძლო. არ ვიცი რისი, აი თუნდაც ის რომ მასობრივად არ გასახლებული იყო ხალხი რუსეთში, არ წასული, შეიძლებოდა რა. ანუ რომ დაგვერძალა, ანუ აღვზალ დაერძალა შევანახეთ. დამაცადეთ. აი იგივე ძალიან ბუნებრივად და ეფექტურად აღმოჩნდა რესურსი, სავაციო, საინტერესო რაღაც მისადგომობაც იყო და აი იმაში წყალტუბოში იმისი წყალის მეურნეობების სტიმულირებას წავიდა და ძალიან დიდი ეფექტიც მიიღეს. აი ასე შემთხვევაში ან რეგიონალურ ხელისუფლებას ან ცენტრალურ ხელისუფლებას შეუძლია გარკვეული რაღაც ხარდამჭერი პროგრამები შემუშავდეს. იგივე დაუშვათ შემუშავდეს სხვა დარგებში ან თიან ზონებში რაღაცით რეგულირებაში. მოიგო კითხვა ჩამოვაყალიბოთ ბატონო. ჩამოვაყალიბოთ ბატონო, ჩამოვაყალიბოთ თქვენ 2004 წელს მე მახსოვს ახალი სახე იყავით ქართულ მთავრობაში და შევეცდებით რომ ეკონომიკის სამინისტროს ფუნქციები გაქრეს, ეკონომიკა ამუშავდეს და აღარც იყო საჭირო ეკონომიკის მინისტრო. სამძლოა. ეხლა ზეგრე ფიქრობ. ეხლა შეიძლება. პირო თუ ჩვენ პოლონდე მეუღათ ის საწესებელი ეკონომიკის სამინისტრო როგორც ასე საჭირო არ იქნება. ხუთე მაინც გითხარით, თქოს ოდის მოხდება ეს. არა, მე რომ ყოფილიყავი დარჩენილიყავი მინისტრად, საჭიროა ეს. ყველაფერი რომ გამეკეთებდი ის საზოგადოებას პაპირებზე, შეიძლება წეს. არა, მე რაც არ მოვლენდები და საერთოდ არ ვერიდები ცხოვრებაში. მე ვაპირებდი 2007 წლის შუა ზაფხულში ეს საქმე დაამთავრებინა. ეხლა რაც შეეხება კითხვას, მე მაინც ვერ გავიგეს კითხვაში მდგომარეობს. რატომ მოერიდეთ ეს მეორე კითხვა? თუნდაც მაგალითად. კი, მოერიდეთ, რატომ მოგერიდეთ ამ წარგს მე ამ საქმეს, ეკონომიკის მინისტრობას? ეკონომიკის მინისტრობას, იმიტომ, ნუ ეს ბატონ ზურაჟვანიას გადაწყვეტილება იყო. იმიტომ ჩვენ მივხვდით პირადი კარგი ურთიერთობისა, ჩვენ სხვადასხვა წარმოდგენა გვქონდა იმაზე, თუ როგორ უნდა განხორციელდეს მათ შორის პრივატიზაცია. ერთ-ერთი პუნქტი, რომელზეც ჩვენ გამაცხადეთ, იყო ის, რომ რომ პრივატიზაცია არ შეიძლება განხორციელდეს ასე რაღაც შემთხვევა, რომ აი ამ კვარტალში უნდა ზუსტად ეს უნდა გაიყიდოს ამ ფასად, იმიტომ რომ ეგ ნიშნავს, რომ შეფაქტურად ჩააგდებ ყველაფერს. ეს დაკვეთა იყო? ხო, დაკვეთა იყო, რომ ჩვენ უნდა ანუ რომ თავრობას აქვს რაღაც მოთხოვნები, იგივე ასეთ სხვადასხვა პირველი გამონდერ და ზუსტად ეს მოთხოვნები ასე უნდა შესრულდეს. და მე ვთვლი მაგალითად, რომ ჩვენ ზოგიერთი რაღაცას გაიყიდა შემდეგ სამჯერ ზვირად და იქამდე ზოგიერთი ქართველი ბიზნესმენი რომ გეუბნებოდა რომ სამჯერ უფრო იაბად მომკიდეთო, ხო? ჩვენ არ უნდა გავუყიდა. არ გავუყიდა ეს. აკა შეიძლება გეტყვით, ყველაზე მთავარს მივადგენთ. ხელისუფლებას, მთავრობას იმის მაგივრად რომ ეფექტურად ემუშავა, ესე იგი დევანდელი ის უნდა დავდა. არა, თავობა, არა, თავრომ საბოლოო ჯამში იმუშავა მაინც ეფექტურად. საბოლოო ჯამში თავრომ გაკეთდა მაინც ისე როგორც მე ვიზახდი, ხომ? მე ამის ერთ-ერთი შედეგი იყო რომ მე აღარ ვიყავ მე ეკონომიკის მინისტრი. მე ხვდა იმისე რომ ზოგადად ეკონომიკურ საკითხებზე, თუმცა არა პრივატიზაციაზე, მე გავაგრძელე მუშაობა. ماشي, ჩვენ ხო ხვდებით. ანუ უფრო გავაგრძელე მუშაობა ზოგადად პოლიტიკურ ან ეკონომიკურ პოლიტიკის საკითხებზე, ვიდრე კონკრეტულ რაღაც ეკონომიკურ პოლიტიკის კონცეფციების შემუშავებისკენ გადახვედით ხე. რატომ და გეთქვა დამაცადეთ ამ უბანში მივახსებ შეხედე. არის პრემიერ-მინისტრი, პრემიერ-მინისტრის არის მინისტრის უფროსი. აი კახა, ძალიან საინტერესოა. და მე გადაწყვეტილება ეს არის. რა გადაწყვეტილება? იგი შორტო გეთქვა. აი შორტო და ყველა საერთოდ არ არის. ეს არის ეს. ეს არის ეს. საინტერესოა.
არ ბუნდისტვის და ჩხუბისტვის ეს არა პრემიერ-მინისტრი მიუყვა წოდება რომ მას მისთვის კომფორტაბელურია შემდეგი რაღაცა რომ მე აღარ ვყოფილიყავ ეკონომიკის მინისტრი ვინაიდან თვლიდა რომ მე ანუ იმით რომ მე თვლი რომ ასე არ შეიძლება გავაკეთო და ასე არ ვაკეთებდი მას მის რაღაცნაირი პოლიტიკის განხორციელებას უშლიდი ხელს მაშინ როცა ის თვლიდა რომ ის იდეები, რომლებიც მეორეხარისხოვ არის ეკონომიკური პოლიტიკის დარგში, ეკონომიკის დერეგულირების დარგში, მნიშვნელოვანია. ამიტომ მან მიიღო ისეთი გადაწყვეტილება, რომ ეკონომიკის მინისტრი აღარ ყოფილიყავი და ყოფილიყავი სახელმწიფო მინისტრი რეფორმების კოორდინაციის დარგში. და თქვენ გამიიღო გარანტია, რომ მე ამას გავაკეთებ, რადგან თქვენ მიბრძანებთ? აი თქვენ მიეცით ეგეთი სიტყვა? არა. მე ეს სიტყვას არასდროს არავის არ მიცემ, რომ გასქვი რომ მიბრძანებ, რაც სისრულის გაკეთებას ან ბოროტების გაკეთებას რატომ გავაკეთო? მაგრამ საბოლოო გადაწყვეტილება ცხადია რომ შემდეგ იმუშაოთ არ იმუშაოთ არის მისი. მე ჩემი პირობა მე ერთად მე ერთად რომ როცა თავრობაში მოვედი 2020 მე ერთად პირობა დაუსვი პრემიერსა და პრემიერ-მინისტრს და პრეზიდენტსაც. მე უცხე რომ მე მზად ვარ იმუშაო. ბევრი იმუშაობა შემიძლია. და სხვაზე უფრო ბევრი ზე სხვაზე უფრო უკეთ შემიძლია. ერთადერთი რომ მე არასოდეს არავინ უნდა მითხრას რომ აი ეს რაღაცა უნდა მიყიდო არა იმას ვინც ყველაზე საუკეთესო პიროებს და ყველაზე დიდ ფას გადაგაც არამედ აი ამ კაცს იმიტომ რომ ესე კარგია ხო მოკლედ აი ამას როგორც ყევას მეტყვით მე თვითონ წავალ სადამ ამას არ მეტყვით ზოგადად უსინდისობა ჩემსაც სადამ ამას არ მეტყვით მე ვიმუშავებ ვინაიდან რა დიმუშავებ მინისტრად თუ საერთო დარგის კურატორად ან აი პოლიტიკის შემქმნელად ჩემთვის მე ვარ 53 წლის. ხო? საკმაოდ საინტერესო ცხოვრება გავიარე, ალბათ 2-3 გავიარე, 1-3 დამჭა. ბატონო, იცინეთ? კი. ხო? რაღაცა ვთქვა, კაპიტალის შექმნენი. პრობლემები წარმოვიდა, ხა. გასაგებია ჩვენ ყველა ჩვეულებრივი ადამიანები ვართ და რაღაც ხა მინისტრი რო გერქვას უფრო კარგად ჟღერს, ვიდრე რო გერქვას რაღაც ministris moadgilis tarashetsis assistenti, kho? Magram es kargi kho. Taite mekhanik chichortova vaditseleva. Kho. Magram sabolojamshi mishlovani ra saketeb da ara formaluri ragat sakhebi, kho? Amito me mushaobdis chemisavit da bevi ragats gavaketeb, rotsa vikhavi ministris, rotsa vikhavi sakhatsvo ministris reformis koordinatsia davsi da rotsa vikhavi sakhatsvo kantsaris uprosits. Ano sakheli ki მიშლოვანია, ცხადია, იმხრივ რაღაც ხუები გეპყრობიან რაღაცა, მაგრამ ნუ ჩემსაც მივახცე გარკვეულ სიტუაციას, როცა ხალხი მე მეპყრობა, ნუ ყოველთვის ისე რა ქვია ჩემთანადებობას. ყოველ შემთხვევაში მე ეს ვაღიარებ, რომ ყველა ქთვლის ერთ-ერთ უდიდეს სპეციალისტად დააბატონებს, დიდი პატივი არის ნებისმიერი ადამიანისათვის და რა. პარაშუტზე მოდით ჩემს, პარაშუტზე და ერთხვით. თქვენ მოხართ ერთად, იმიტომ რომ თქვენზე ორი წლით უფროსი ვარ. ორეთ ვაგაშოს ეს 10 წელი ვიმუშაოს საქმეს ავაკეთე. 20 წელი მეყოფა მე. მეგორი სადაც შეიძლება 2-3 წელი პენსიაზე გავიდე. ძანო ესე ვთქვა თრუნავს ეს პროფესია. ტელევიზიაზე მე მინდა გესაუბროთ, მაგრამ აი კახა ბატონო მე კიდევ ერთხელ შეიძლება არაპოპულარული განცხადება გავაკეთო და პირადად ძალიან მე სიმპათიურია 2004 წელს. რამდენიმე მგონი 10-15 შეხვედრა ჰქონდა, რამდენიმე რედაქტორებთან საუბრები ჰქონდა, ჩვენ ყველადღეობი და ჟურნალისტებთან. კი. ფაში კითხეთ კიდევაც თქვენ, რომ მთლიანად ეს სეგმენტი ეკონომიკისა, ფინანსებისა რაღაცნაირად კურსი განსაზღვრულიყო და ну მე ვისურვე მაშინ პირდაპირ გეუბნებიათ თქვენ ყოფილიყავით პრემიერ-მინისტრი. მე პირადად აი კმაყოფილი ვიქნებოდი. პირადად მე რომ დაუშვათ რომელიმე სეგმენტში სახელმწიფო სამსახურისა წავსულიყავი, რომ აქედან აქამდე ეს შეძელი და წავედ. მე არ შეამონებ სახელმწიფო სამსახური. მე ვფიქრობ, რომ ეს ადამიანი, ჩემი სუბიექტური აზრიც გუნავს მის შესაძლებლობებს და გაკანებებს და თქვენ კაცო, კერძო ბიზნესიდან უზარმაზარი გიგანტური საქმეების ავტორმა, რატო წამოხვედით აქ? ახლა ისეთი მასშტაბებიდან არ ჩამოხვედით. ორი რაღაცა მაინტერესებს. პატეოსნად გეკითხა. იგი მოახსენე, ეს კაი კითხვა ალბათ. ორი რაღაცა ხო ჯერ ერთი მე კერძო ბიზნესში საკუთარი ანუ საკუთარი თავი ამოვწურე გარკვეულად, ამიტომ თებერვალში 2004 წლის თებერვალში მე ჩემი აღმასრულებელი პოზიციიდან გადავდექი. ანუ შეიძლება სხვა ადამიანი გახდა ღია აღმასრულებელი ხელმძღვანელი გენერალური დირექტორი კომპანიისა და ამიტომ ხო არ შეიძლება თქვენ მაყურებლებმა არიციან და ამიტომ გავხდი
ესეთი ნახრად პენსიონერი. ხარდი ხა ბიზნესიდან თან ეს ამოსვლა ჩემი 2004 წელს. იყო დაგეგმილი 2002 წელს. ანუ 2002 წელს ჩვენ ყოდა სამეთვალყურო საბჭო, სადაც გადაწყვეტილება იყო მიღებული, რომ ასე ვთქვათ, დაგვეწყო მომზადება ამისათვის. ხო და აკრო ჩამოვედი ფაქტობრივად ვიყავ ესეთ უკვე რაც ნახევრად საპენსიო ჩემოდანა ნასტრაენი არა უკვე არ ვიყავი არა მე ხო რაღაც ფიქრობდი რა უნდა გამიკეთები და იქ 2003-ში დავიწყე ლექციების ხუთეთ უმაღლესში იქ თავაზობდნენ ანუ იმ ეკონომიკის უმაღლეს სკოლაში მოსკოვში უშა სკოლის ეკონომიკი არიგეთი მისი პროფესორი გავხდი და მისი ასე ვთქვათ მარჩელი საბჭოს, ასე ვთქვათ, ხუთი კაციანი საბჭოს ერთ-ერთი წევრი გავხდი და ნუ ერთ-ერთი იყო რაი უფრო მეტი ამ განათლების სისტემაზე რაღაცაზე დამეხარზე ჩემი დრო. ვფიქრობდი სხვადასხვა რაღაცაზე, რომელიც არ იყო დაკავშირებული უშუალოდ იმ ბიზნესთან, რომელსაც ვაწარმოებდი. გასაგებია ბიზნესში, ბიზნესიდან გამოსვლა და ყველაფერს გაყიდვა დიდი დრო ჭირდება, მაგრამ აი ასეთ აქტიურ მართვას ყოველდღიურს არ ობდი, იმიტომ რომ ჩემთვის უკვე ბევრი რაღაც გასაგები იყო და აი საინტერესო აღარ იყო. შინაგანი ენერგია ხომ ქონდა და ეს საბუნა გადმოღრილიყო და თქვენ გადაწყვეტეთ რომ არა არა არ ვფიქრობდი ამაზე, ფიქრობდი ამაზე და როცა ახლა შემოვედი აუსმინე პრეზენტაციებს თუმცა მინისტრებმა გააკეთეს მათ შორის ეკონომიკურ პოლიტიკაზე. არა მარტო მათ მაგალითად გია ბარამიძე რომელიც მაშინ იყო შეგასაგებია ის ყვებოდა როგორ მოხდება დეკრიმინალიზაცია საზოგადოების და როგორ მოხდება ამ ბანდიტიზმის გაქრობა და ასე შემდეგ. და ნუ ბევრი რაღაც ძალიან მომეწონა, მათ შორის იას გამოსვლა მომეწონა. და ეკონომიკურ პოლიტიკაზე რაღაც მოვისმინე ძალიან ისეთი მოხსენება, როგორც ხაზით რომ ცუდი კი არისო. აი რომ სამი რომ დაიყავი სლოვაკეთში. ხო. პოლონეთში ალბათ კარგი იქნებოდა ეს მოხსენება. ან კიდევ უფრო დასავლეთ ევროპაში თავუკეთეს იქნებოდა ამასეთ მოხსენების მოხსენა. ხო და მე პრეზიდენტთან შეხვედრის დროს მან მკითხა რომ რას ფიქრობთ ჩვენ ეკონომიკურ პოლიტიკაზე? მე ვთქარი პოლიტიკა კარგი, მაგრამ აპროგრესი არ არის მეთქი. სხვა პროგრესი ეკონომიკური პოლიტიკა არ მეთქი. და რატომ და მე ვთქარი ხლა მაგ ეკონომიკურ პოლიტიკამ კარგ ქვეყანაში მოწყობილ ქვეყანაში რომელსაც არც ომი აქვს, არც ორი ტერიტორია აქვს წაგლეჯილი, არც არაფერი არ აქვს. შეიძლება მოიწონოს რაღაცა 4%-იანი ზრდა. მაგრამ როცა შენ ქვეყანაში გაქვს ორი სამხედრო ბაზა უცხოური ჩვენების გარეშე. როცა შენ ქვეყანაში გაქვს ორი ტერიტორია, რომელიც წაგლეჯილია. როცა თბილისიდან 10 კილომეტრში შეიძლება ვერ აკონტროლებ. ცხადია ეს არის იმხელა მინუსი ეკონომიკისთვის, რომ ასეთი, აი ესეთი პუტუტუ პოლიტიკა რომელსაც სხვაგან რაღაც პატარაზდას მოიძებს, აქვს და საერთოდ არ მოიძებს მეთქი. არის აი ესე რაღაც არაფერს მეთქი და მაშინ პრეზიდენტი ხო ხომ მეც გონია რომ ჩვენ უფრო ბევრად რადიკალური მოქმედებები გვჭირდებაო. და იქნებ შეხვდეთო? დე აღარა რა გქონდა შეხვდეთო? იქნებ შეხვდეთ პრემიერ-მინისტრო. მეორე დღეს მე შეხვდი ბატონ ზურას. მქონდა 5 საათიანი საუბარი. კარგი ეს კონსულტაცია. მე ასე ვთქვათ არც მოველოდი. ბატონ ზურამ ბატონო ძალიან ჭკვიანი, ძალიან სუფთი საქმეებში მათ შეხედი ადამიანი გახდა და ნუ ძალიან დევრამეზე ვისაუბრეთ, მაგრამ როგორ ანუ შეიძლება თუ არა ჩვენ ხოდეს ეკონომიკური პოლიტიკას რაღაც გარკვეული მოდელი და როგორ უნდა იყოს ეს პოლიტიკა ეკონომიკური. და ნუ უკვე ხოცა საუბარის დასრულების რაღაც მე-4 საათზე მკითხა რომ ხოდა ნუ რაღაც მე ეკონომიკის მინისტრიო მოთხარე? ნუ სადღო, ნუ ხა ეკონომიკის მინისტრობისთვის მეთქი, თუ თქვენ გიდათ ამ ეკონომიკური პოლიტიკის გატარება, რომ ის სახელიც არის დერეგულაცია, ლიბერალიზაცია, პრივატიზაცია, კი თუ კარგმა კაცმა კარგად ის ეკონომიკა სასარგებლო, მაგრამ შეიძლება ეკონომიკა კი არის უბრალოდ ღირებულებები ქონდეს იგივე და ამ ღირებულებების დაყრდნობით გააკეთოს, მიაღწიოს იგივე შედეგს. შეიძლება ცოტა უფრო რთული გაუხდეს, მაგრამ შეიძლება პროფესიონალი ჩევლები ყავდეს. ხო ეგეთი იყო, ეგეთი ყავსო ეს შეიძლება იმ ხალხზე ფიქრობ, თუმცა ისინი უფრო პოლიტიკოსები არიან, უფრო არის პრობლემა პოლიტიკოსი იყოს, თავარია რომ უნდოდეს შედეგის მიღწევა და ღირებულები ქონდეს სწორი და ჯეროდეს ამ საქმესა. განცი რომ ისე რეფორმი ჩადო დანიშნულად თქვენ შენ ქონდეს წმენა რომ ეს არის სწორი, რომ შენ ცოლჯერ დაიწერო ხომ არა ისე სხვანაირად წავდა და
ჩაიშლება ყველაფერი. და რაღაც კიდე 15 წუთი ვილაპარაკეთ და აა ვიქნება თქვენ ახლეთ ეკონომიკის მინისტრიო. ახლა მე თემი ჩემი ცხოვრების წინა ცხოვრების მასალაზე ბევრ რაღაცას მიფიქრე, მაგრამ ამაზე არ ვარ დაკვირვებული და ფიქრა. ხო? 47 წელს იყავით მაშ, თუ 48 წელს? 48 წელს ვიყავი, ხო. 48 წელს. როგორ დათახდით? ახალგაზრდა ვიყავი 48 წელს, ხო? ხო. და ეს რომ მითხრა? მე რაღაც საზოგადოებას თუ სიტუაციებს ახალს რაღაცა გასაგებია და რამდენიმე წუთში დავთანხმდით. მე ვუთხარი რომ ეს მეთქი, მაგრამ ეს ალბათ მოკი რამდენიმე თვეში მოხდება მეთქი, ხო? რაღაც მოხდა მე მოსკოვში გაფრინდი და მე ჩამოვიდა. ხო და მე რუსთან მე მოსკოვში აი რაღაც ეს დასამთავრებელი მოხდა რაღაცა ის ეს ეს და არა არა ეს ანუ მაქსიმუმ 2-3 დღეო. ხო და აღმოჩნდა ამ სიტუაციაში რომელსაც მე დაგიკაცო ვარ ძალიან ყაყოფილი იმიტომ რომ მე ვფიქრო ყაყოფილი ხარ თემ გადაწყვეტები? ვიკეთოთ მე ვარ ყაყოფილი იმიტომ რომ მე ვფიქრო მივხვდეთ ყველაფერს მივხვდეთ იმისა რომ ალბათ ერთი მილიონამდე თუ მეტი არა სხვათ მოძულემ ყავს რომ ეს ლანძავს ალბათ მასვეს ახლა რომ იყურებს და ეძახის რა ეს საზღარი კაცი არა ეს ხომ ლანძღავე რატო არ ლანძღავ ამ კაცსაო სამი და კაცა გითხარ ეს რუსე თუ მე კაცი ვერ რომა ჩააბარა ეს ხო რაღაც რუსი რომა დაანია ვა კალაპოტები რაღაცა ყველაფერი უბედურებას ერთად მე ხოთავისა მე ვთქვი რომ მე გავაკეთე საქმე რომელსაც შეიძლება სხვას არ გაეკეთებინა მაშინ იმიტომ რომ აი შეეშინდებოდა აი ამისა ყველაფერსა მე ვთქვი რომ ჩემი მონაწილეობით მოხდა შემოტრიალება იმიტომ რომ რეალურად 2004 წლის პირველ ნახევარში როცა მე აი როცა ჩამოვიდეთ ჩვენ მაშინ საქართველოს არ ქონდა არავითარ ეკონომიკური პოლიტიკა მკაფი. იცი არ ქონდა. ანუ იყო რა ეს ეს ძღავაგრო და ეს ხო ეს კარგი იქნება ეს ეს ყველაფერი რაღაც დიდია. და ხა მე არ მინდა თქო რომ ეს მე რაღაც მასავით ამირანებით ეს ვთქო ეს მოხარე მარკა ხა ბატონო ცოტა მინდა გაგამაგროთ, მოდის და მოდის SMS-ები, მე ვიკითხე მაგარია, მე დააფასებთ ამ კაცო, ვიფიქრები რომ თქვენი ეკა გაბადაძე აგზავრის, მაგრამ აკაზის ეკა, ესე იგი კატეგორიას ადამიანებს ფეხი ბლავთ. ახლა არ დაგიმალოთ, ხარიზმატული ადამიანები ბრძანდებით. მე მაინც ვერ ხვდები ახლა პატიოსთან გეუნებით მაგას. კერძო ბიზნეს თავსადე ველურ რუსეთში, ველური კაპიტალიზმი იყო ეს 90-იანი. გარღვიეთ, ხო? ხლადო თქვენთან ბიოლოგისტთან გესო არა მინდა გითხრათ მე გიყიდათ რომ მე ამომწურე ჩემი თავი ხა შექმენ დიდი კომპანია კომპანიაში რომელიც მუშაობდა 53000 ადამიანი ვიცი კი ეს ვიცი ახლა ეს კარგი არა რამდენი მუშაობდა ანუ რეალობაში დიდი ხო გაგვედით სახლებში ახლა ხალხსა მაგრამ არა ну, რეგეც ვერ უკეთებია, ხო, თქო, თუნდაც საჭიროა, იმიტომ რომ თუ ბიზნესს შეუთავსებელია ამდენი ხალხი, უნდა გააკეთო რაღაც, იმიტომ რომ დაწილი მეც გადარჩეს, მაგრამ ხო, გაცხავდა ხო, ხო, რა შეიძლება, ხო, ცხოვრება შეიძლება ერთ ნიგვე რაღაცას კეთებას, თუ ინტერესი აღარ აქვს. აი, რატო არ აქვს ინტერესი? ა რა ვიცით, რომ ბიზნესი შეიძლება გარკვეული სტანდარტული განწყობილებისგან როგორც წესი, ხო? აქვს რესტრუქტურიზაცია, ასეთი აუტსორსინგი, ვერტიკალური ინტეგრაცია, ასე დაგეგმის ორგანიზაცია, ასეთი მატრიცული სტრუქტურა თუ ასეთი სტრუქტურა და ხა როცა ხალხები გავიარე და მივხვდი, ხო? რა არის, როგორ შეიძლება თუ ასე რაღაცა რო შეძაშდეს რაღაცა, ნუ რაღაცნაირად ისინი კი დისციპლინა ამოვსო, შეგონ დაამთავროს სახე მომდა მიიყვანო, ხო? იმიტომ რომ ბიზნესი იმით არის კარგი, რომ შენ საბოლოო ჯამში ფასდები შედეგს, ანუ შენ თქვა რომ აუ მე ესეთი კარგი იდეები მქონდა, მაგრამ გავკოტრდი, ნუ გავკოტრდი, ესე ცუდი ბიზნესი ხარ. ხო, რატო გავკოტრდი, იმიტომ რომ შენ ბოლომდე არ მიყვარს და არ ვიცი მე. მე თქვენ ფსიქოლოგის ყობა მაინტერესებს, ხო? ხება კაცე 53000 კაცის ის იყავით ორგანიზატორი, მენეჯერი და ბიუჯეტი ჩვენი კომპანიის იყო, უფრო დიდი ვიდრე იმ დროს საქართველოს ბიუჯეტი იყო. მე რატო წამოხვედით ესე კაცო? არ უკვე აღარ ვიყავ მე თქვენ. ინტერესი დაგარგეთ. მაგრამ ინტერესი დაგარგეთ კონკრეტულად იმ სამუშაოზე. იმ სამუშაოზე რომ მე აქვე ეს რაღაც როა დავშვი ხო ასკეზაში გადავარდები და აქვე მიცული ანაფორეს ცალიელი ანაფორტიული და აქვე საჯმოს არ შევჭამ მაგრამ ეს ამერანის კომპლექსი არ გაწუხებდათ რომ ამოს რაღაცა და არა როგორ არის იცით ჩემი საი დეგეც არის რომ რაღაც ადამიანმა ხომ და გააკეთოს ასე ვთქვათ აა ცხოვრება უნდა შეცვალოს ხო ანუ ბიზნესი არის ცხოვრების შეცვლა ამავდროულად. რა თქმა უნდა. და ეს არის ცხოვრების შეცვლა. და საქართველოს ჩამოვედი
აი ძალიან დაზაფრული ვიყავ, მინდა გითხრა. აი 2020 წელს, იმიტომ რომ აი ყველაფერი ეს ხო რაღაც. დელი ხანარი ხანარ არის. დევნები დასახლებული ცენტრალურ ქუჩებზე სახლები, ივერია. ზოგადად აი ესე განცდა რომ კი ვარდების რევოლუცია მოხდა, ცხოვრება შეიცვალა, მაგრამ აი გაუგებარი რატომ გახდება უკეთესი. აჰა. რა ვარასწრებ. რა რეკლამას უკეთებ? რატომ მოიყარე ეს კაცი? ვაცალებ, ვაცალებ. ეს ხო თავისუფალი ტელევიზია. ანუ სიმში ამბობენ ეს ხალხი თავს გამოიყვანდა სხვა ხალხზე. რა ხსოვდა? რა რა. ეს ფრჩი 4 წელიანი, ხო წებით გამოდიცმედგე და მიხარია რომ დღეს დამთავრდეთ. აი ჩამოხვედით, არ მოგეწონათ და რაღაცა ჩინოვნიკურ სამსახურში სახვედით. რაღაცა დარგისთვის, აი რომელიმე სეგმენტი, ეგეთი ეკონომიკის, მე ბაჩოს მახსოვ ხარ თქვენ მასში მძანებდით რომ მე რომ კაპიტალით რაღაცის დაწყებას დავაპირებ და საქართველოს ყველაზე ძლავ უმაღლეს სასრებელს შევქმნიდიო. და მაგეთებინეთ რა, მაგას ვაკეთებ ისედაც. ეს ეხლა დაიწყე და მაშინ გაგეკეთებინათ. ერთ გამოშვებას მე ზოგა მომზადებდით ნიჭიერი ქართველებისთვის. Ну, чем сед. Ну ну არა ვარ დაწუნებული რომ მილიონის რისხვას ახსნებოდით. არა, ну მე რა არის, თვითონ მე როდესაც გავხდი მინისტრი, როდესაც ჩემთვის გასაღები გახდა პრობლემების დაახლოებით მასშტაბი. ხო? მე ეგეთი აზრი გამიჩნდა. რომ ყველაფერს რომ გავაკეთო რაც გასაკეთებელია, ორ წელიწადში საქართველოსში საერთაშორისო ადამიანი რომელიც ჩემზე კარგს იტყოდა. იმედი გია რომ ცუდი რაღაცა გაკეთებ, იმიტომ რომ ცოტოლი მაგარი ცოტათი მაინც ვიღაცა შეეხებოდა, ხო? მესმის, ხო, კარგი. ხო და და მე როდესაც რაღაც უმეში აღმოაჩინე რომ ჩემი არაკეთილ მოსვლების რიცხვი 4.300.000-ზე არ არის და უფრო ნაკლებია, ეს იდეა გამიშთა რომ ალბათ რაღაცა არ გავაკეთე ბოლომდე. მე მგონი მასე. ხო, კარგი. მაგრამ გამოვიკიდები ამ თემას. აი, კახაბაცო რა ვიცი, აი მე მართლა ვფიქრობ რომ ეს აი აი გადალაგება თუ გადაჯგუფება ხო ამას არ ვიცი. აი კერძო სტრუქტურა არის აი ის სიმცესა და შენი ენერგიი და შენი რესურსით მოდიხარ. იქ რაღაც პრემიერ-მინისტრი 500-ზე და ხდება ამ პრეზიდენტი და გიბერებს ამის 12-ზე. კარგით რა. შენერაცო და სხვა სამუშაო. მე ნანობ მე რეკას ვარ ნანობ რო ოფში გაყავით თავი. ოფში გაყავით თავი, გახაბატონო რა. ფრენჩი რეგრე ბოლო-ბოლო მოუგდებით ყველა ეს ხალხ მაგის გამო აღარ მიცხოვროთ. აი იმის გამო 30 წელი შეგადა 40. ოფში სახელის სამოხეჭა ყოვლის სამოსახეჭელსა. არა, ეგ ჩემსაც მაგ ეხლა ასე სახელის მოხეჭა ეხლა მე რომელი მე და სახელის მოხეჭა ბატონ დავით. ეს არ მოგონია რომ ამდენი სახარბიელო იყოს. არა, ეს ნუ ამოკა სიტუაცია. არა, არა, თქვენ ძიმე ხალხო, ეს ეს რეალობა. ახლა მე ძალიან მარტივი ტესტი ვიყავ დედაჩემი, რომელიც 87 წელი წელი და რომელიც ზიზდა სახში და ურეკავენ და მე მართალია რომ კახა დაიჭერეს და ვაიმე, ვაიმე ესე რაღაც ჰიპერტონიული კრიზი, რაღაც წამლები ექნება სასწრაფო. მე რაღაც და თქვენ რომ ეს გავიკეთ, თქვენ რა ისე გამიხადა დაურეკე ეკას, მე უთხარი თავაზობ საპირაო გადაცემას ყოველ კვირას მეთქი 2 საათიანს ეკონომიკური ცოდნა მასებს მეთქი. ბავშვებს მე დაგიცხადეთ რომ თქვენ ახალ ახალ ერთ-ერთი არქი რომელიც თავაზობს გადაცემას. ჩვენ თავისუფლებას გთავაზობთ. მე თავისუფალი ადამიანი ვარ, ისე რაც დაასება. აა, ნუ მგონი აი კახა ეს მე პატიოს საქცევა. თავისუფლე თავისუფლების შეზღუდვა ადამიანს თვითონ გულდა საკუთარ თავისუფლებას. ეს თავისუფლებას. ბაჭორის იმიტომ რომ ამას ცვლის შემდგომ თავისუფლებაზე. ნუ აღარ მინდა ამ თემას ჩაუბავდე ახლა, ნუ რა თავისუფლებაზე შეიძლება საუბარი კახა არ ვიცი ახლა. ნუ ქვეყანასაც ბზანებთ. მე თავიდანვე ვაღიარე რომ გარკვეულ ციფრებში რაღაცა პროგრესი წავიდა აქ ზურაბ ნოღაიდაროვნებს და 2007 წლის აიგონდო 16 ნოემბერს და ყველაფერი კარგად ვიდიოდაო. და მეც ვიდიოდა კიდევ კარგად ვიდიოდა რეალურ დაგვისტო. კი ბარანი, მეც თუდა წავიდაო საქმეო. ესე უყართ ხოლმე ჩინოვნიკებს, მე როცა ვარ კანტორაში, კანტორა კარგად მუშაობს, წავა და იშლებაო. არა, კანტორა კარგად მუშაობს, არა, საქმე აწყობილი. არა, რა, მეც. ეს ის არ მეჩქარება. ჯერეს ერთი კარგად მიდიოდა საქმე ესე მოდი აგვისტომდე. რეალურად ეს ერთი. კი ბატონო. როგორც მე შემდეგ ვიყავ კანტორაში, იმის შემდეგაც ვიყავ, ამას ვერ ვიტყვი.
მეორე შეცდომები ჩადაშენებული იყო 2004-ში, 2005-ში, 2006-ში, 2007-ში და ეხლა თუ შეიძლება. არ არის ბალგი ყარხოლმე თორე. აა როგორ არის? შეცდომები იყო. როგორ არის? ჩემი შეცდომები. მე თქვენი ყველაზე ნაკლები აქვს. არა, მე არამატო ჩემი, მე ხული შეცდომების აღიარება ჩემიზეა. პოლიტიკურ პასუხობას ხوار იღებს ამ შეცდომებზე, რაც სხვა სამინისტრომ გააკეთა. ეხლა არა, მე ჯანდაცვაში ვარ და თქვენ ამბილად ვერ აკიდებთ ამ ცოდნას. ჯანდაცვაში არ ეცოდეთ. ჯანდაცვაში რაც მოხდა ნაწილზე მე უფრო პასუხისგებლობას, იმიტომ რომ მე ვიყავი. ბოლო წლისა კი მაგრამ. არა, ბოლო წლის კი არა, ბოლო ნაწილი ჯანდაცვაში რაც მოხდა კი არა, რაც არ მოხდა პრობლემაა. ანუ ჩვენ ჯანდაცვის სისტემის პრობლემა არის არა ის რაც მოხდა, ანუ ის რაც არ მოხდა, ხო? აჰა. და არ მოხდა მათ შორის, ну, სხვა კონსტრუქციების გამო. და ამაზე უფრო პასუხისგებლობას, ხო, არის საერთოდ რომელსაც მე საერთოდ გაკარებულიც არ ვიყავი და იმაზეც კი ვთქვი პასუხისგებლობას, იმიტომ რომ რო გავკარებული და რო მეჭხობა და ყველა სამეცნიერო შეიძლება სხვაში დედი ქონოდა, ხო? ასე ორი ადამიანი ასე მოწყობილი ასე ფიქოს, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ჩემი საერთოდ ეს მე ვიყავი რაღაც პოლიტიკური გუნდის ნაწილი. ხო, ეს სიტყვა მე მანდამაჟ დიდი ფანი ამ სიტყვას არ ვარ, ხო, რაღაც გუნდი და გუნდური მუშაობა რაღაც, მაგრამ იმ შემთხვევაში ეს იყო, ხო, ანუ შეუძლებელი რომ შენ თქვა რომ არა მე ამაზე პასუხს ვაგებ და ეს კიდე ამაზე პასუხს არ ვაგებ რომ განათლების რეფორმა ამან ჩაატარა ეს ამან ჩაატარა პოლიციის რეფორმა და ამიტომ მე არ პასუხს შევარ და გამანდებეთ დავიდა მე ვიყავი თეთრი და აი საჩვენეს ეს გასარკვევია თქვენ ცოტა შეცდომები დაუშვით მაშინ აი 2005 და რომ გარკვეულწილად პოლიტიკური გუნდისა თუ ისე ასოცირებულ წევრად დაიფიქსირეთ თავი რატო გეთქვათ მე ვარ ექსპერტი მე ვარ მენეჯერი მინდა რაღაცა კარგი გავაკეთო ნუ გამრევ პოლიტიკურ გუნდებში გეთქვათ ეს რატო წეგრე რეგალი შევარდაძის სტუდიელი ამაში დაბრუნება. ეხლა მე უყურებ როგორ ზოგიერთი მინისტრი ცდილობს რომ რაღაცა თავი წარმოაჩინოს დამოკიდებულ პოლიტიკურ ერთეულად და შეიძლება ეს კარგად გამოდის, მაგრამ ეს არის უსინდისობა. ეხლა უსინდისობა, უსინდისობა იმ კონტრაქტის ფაქტობრივად კონტრაქტში რომ მე შენ დადე სხვა ხალხთან რომელთან ესაც აპირებ ამ შედეგის მიღწევას. იმიტომ რომ საქმე რა შეიძლება იცით რომ თუ თქვენი მიზანი არის თქვენი კიდება ან ვიღაც მესამბის მიზანი არის რომ მას კარგი სახელი გაუჩნდეს და სხვებს ცუდი, ну, მაშინ მაგისთვის ალბათ ვარ და თუ თქვენი მიზანი არის რომ ქვეყანა შეიცვალოს უკეთესობისკენ, აჰა, ხო? ქვეყანა შეიცვალოს უკეთესობისკენ, მაშინ ქვეყანა შეიცვალოს უკეთესობისკენ, თქვენ ვერ შეძლებთ აი მასეთი მოქცევით. ხო, აი ეხლა მე არაფერ შუაში არ ვარ. მაშინ ყველა წერი ეხლა იქნებოდა, მე აქ უნდა ვჯდარიყავი. და მე თქვა რომ აი ეს თავრობა და როგორც რამე ასოები ის იგივე 39 ასოებიში რომელიც თქვენიცი და თქვენ მასწავლებდა და პირსის ხლა თავრობა რაღაცა აკეთებდი და რაღაცა და თქვენი ბიოგრაფიაც არ მოგცემდათ ამის საშუალებას რომ რყევები გაგიკეთებინათ მაგრამ ერთი არის ხალხა ხლა ნუ პატისხმდა იმიტომ გეუბნები კულტურზე კითხავს თქვენ პრინციპში მოხვედით ლიბერალური და რადიკალური და რაღაც აქეთ ახლა ეს ხერხი ხელისუფლება ბოლშევიკური სოციალისტური რაღაც ისეთ ლოზუ კარგით ახლა ეს ბენზინების დარიგება რა იყო ნუ გამარჯვეთ ეს ხაზი არა ბენზინის ბენზინის დარიგება თუ ეს ჩორტია ნუ არა რობალ სიზუსტე მე აგიგლების დარიგება მოახსენებ მე კი არა ხალხს მოახსენებ ხალხს მოახსენებ და ვიცი ჯერსერტი მე ანუ ასე იდეალური საგამზე რომ პლატონს ხოლმე წარმოდგენი და თომას მორს ალბათ ხო ანუ სხვადასხვანაირი. ანუ ასეთი იდეალური არაფერი არ არსებობს, ხო? იდეალური ფიგურა არსებობს სფერო მხოლოდ ერთადერთი ამ დუნიაზე. ისიც ეს თქვა ბუნებაში არ გვხვდება როგორც ასეთი ფიზიკური სახე. ამიტომ ყოველთვის როგორ ეს აი ცოტა ხიდან დავბრუნდეთ. თქვენ ახვედით იქეთ, ხო? ვიღა მიყოლე. ისტორია რო გადავარდეთ ცოტა. იფიქსირებთ ცოტა. ამირაზეც ხო? კი ბატონო. ჩვენი ძველი რელიგია, რომელიც ჩვენ ქრისტიანობაზე ქონდა, ანიმისტური. ხო, არა, ეს იყო უფრო, ვთქვა, ცეცხლის ანიმისტური ქრისტიანობა. არა, ანიმისტური ფაქტოგებია, ხო, არა უშავს. ანუ აი არმაზი სადაც არმაზის ეს ხო, ეს ხო, ეს უფრო ეს იყო იგივე ირანული ზოროასტიზმი, ხო, სადაც იყო ორი მთავარი მოქმედი პირი იყო. არა. არმაზი ანუ ორმუზი და არიმანი ანუ ამირანი. ხო? ამ შემთხვევაში არიმანი უფრო უარყოფითიყო და ესენი ერთმანეთს სულ ებრძოდნენ და მათ შორის ესენი ეს ესეა მოწყობილი და ნუ ეს ვთქვა ქრისტიანული რელიგიაც ამას იძახის რომ ეს ჩვენში არის ეს ცუდი და კარგი. კიდე. ხო?
კიდილიცურისა და კარგისა, ამ არმაზისა და ციყვავლებს გიხსნია? არმაზისა და არიმანისა და. რა არის რომ ისე ვქვათ, თქვენო თქვათ რომ აი ეს თუ არ არის იდეალური, იდეალური არავინ არ არის, არც მე არც თქვენ, არც ეს ხელისუფლება არ არის იდეალური. ხო? ჩვენ და ჯამი შევაფასოთ. ჯამში ჩვენ წინ მივდივართ თუ უკან მივდივართ? თუ უკან მივდივართ, რაღაცა შეიძლება თუ უკან სხვა გავაჩეროთ და წინ წასვლა დავიწყოთ, ხო? ამიტომ მოიც ახლა ვილაპარაკოთ რეალურ სიტუაციაზე. ბატონო ვილაპარაკოთ. მაგალითად, ავიღოთ დიზელის დარიგება. ან გვარჯილის დარიგება, რაც ყველაზე უფრო ისეთ ასე ვთქვათ, ვითომ და საცილოდ გამოიყურება. არა, სასაცილო არა. ან სარგებლოა. ხო, კეთახო. სოციალისტური ესაა. ხო, მაგრამ შტურმია. მაგრამ ამის პარალელურად რაღაცა ხდება და მოიც ეს მე უბრალოდ ჩემ წარმოგაში რაღაც სასწორი ვხედავ, სადაც ახეთაც რაღაცას ვძებ. გარჯილის დარიგებას. აჰა. და აქეთაც რაღაცას ვძებ. მაგალითად, ამ დროს მიზნობრივი სოციალური დახმარების უფრო მეტ გაძლიერებას არ სადაზღო პრინციპების უფრო მეტ შემოტანას ჯანდაცვაში. ან უფრო მეტ უცხო ინვესტიციებს არ შრომის ბაზის ლიბერალიზაციას და ასე შემდეგ. ჩემთვის დღემდე ყოველთვის ახეთა ხარე გადაწონეს. ანუ ის ხარ ისაც უფრო მეორე კარგეთება გადაწონეს. ეხლა მინდა გითხრათ რომ ზოგადად ჩვენ ეს პრობლემა საქართველოში არსებობს. ჩვენი სოფლის მეურნეობა არის არაეფექტური და ეს სოფლის მეურნეობა ეფექტური გახდეს ამის მარტივი გზა არ არსებობს. არსებობს ამის მარტივი გზა. თუ გინდათ აი იაპონიაში ვაპარავთ, ეგეთ მაგალითს მოგვიყვანთ რომ საქართველოს ზერო, საქართველოში მოსახლეობის ნახევარი აწარმოებს ძალიან შედარებით 10% სოფლის მეურნეობაში. იაპონიაში, მოსახლეობის 5% სოფლის მეურნეობაში აწარმოებს ძალიან შედარებით 1%. ანუ ეფექტურობა იაპონიაშიც, ისე როგორც საქართველოში, 5-ჯერ უფრო დაბალია სოფლის მეურნეობაში, ვიდრე ზოგადად სხვა ეკონომიკაში. ხო, ანუ იაპონიამ აი 50 წლის განმავლობაში ის კი ვერ შეძლო ეს არეფექტურობის აღმოფხვრა. კი, მათი სოციალური ფაქტორებია ჩვენი, მაგრამ სხვა ეკონომიკის შედარებით არის არაეფექტური. ეხლა ეს არის 50 ეს არის 2 მილიონზე მეტი ადამიანი, რომელიც ხოლმე სოფლად და პირდაპირ რომ გითხარით, რომ ვთქვა, რომ არსებობს რაღაც მარტივი გზა ამ ხალხმა როგორ უნდა იცხოვროს, ბევრი უფრო უკეთესად, ეს არ არსებობს. ეხლა ის დას გახალბოდი. არსებობს. არ არსებობს. თქვენ დაიწყეთ სახელმწიფოს, აი რა. არ არსებობს. ამიტომ ჩვენ გავაკეთეთ ორ რაღაცას, უბრალოდ, ხო? და კიდე მეორე რაღაცა. მაგრამ ქართული სოფელი რეალურად. გასა? ქართული სოფელი ინგრევა იცლება. არა, ქართული სოფელი არ იცლება, იმიტომ რომ ქართულ სოფელში ცხოვრობდა პროცენტულად 1995 წელს არა, უფრო ნაკლები ადამიანი ვიდრე დღეს. მოხდა მიგრაცია ქალაქებიდან სოფლისკენ, ასე რომ ქართული სოფელი ეს თაში იცლება სოფელი. რაც ასევე სხვა პროცესია, რომელსაც თავი შეიძლება ლაპარაკოთ. აღარ მოგაცნეთ მაგაზე, მაგრამ ერთი რაღაცა არის რა. რა ზე არ მომაცნეთ? აი, მაგ დეტალებში ხა თუ წავედით თილამ თაში სხვა. არა, თაზე ვაპარავ, ვაპარავ სოფელზე. ხო, ამიტომ სოფლის მეურნეობა გავაგზავნოთ. არა, არა, მე სოფლის მეურნეობაზე ვაპარავ, ვაპარავ სოფელზე. ეს არის კიდევ ერთი შეცდომა, რომელსაც ჩვენ უშვებდით და უშვებთ, ნუ, ხელისუფლებაზე და საზოგადოებაზე, რომ ჩვენ გონია რომ სოფელი და სოფლის მეურნეობა ერთდროულად არა. სოფელი ეს არის ცხოვრების წესი, სოფლის მეურნეობა ეს არის კონკრეტული წარმოება. მაგრამ დიდივე ამიღოთ ახლა უკვე გადაღებული ამ ჩემ გამოცდაში იაპონია, იქ სოფლან დღესაც ბევრი ხალხი ცხოვრობს, მაგრამ ყველა სოფლის მეურნეობაში არ არის ჩართული. ამიტომ ჩვენი ამოცანა ზოგადად უნდა იყოს, ვიდრე ჩვენთვის გადაღებია რომ არავით არის სწრაფი, მათ შორის საბაზრო მეთოდები სოფლის მეურნეობაში სოფლად არაქალაქად არ შეიძლება განხორციელდეს და უცბად რაღაც ფანტასტიკა მოხდეს და უცბად დასახლდეს 2 მილიონი ადამიანი სხვანაირად არ არსებობს. ამიტომ ჩვენი ამოცანა არის, რომ ჩვენ მაქსიმალურად კონსერვატულად მოვიყრათ, რაც არის დღეს იმას. მაქსიმალურად შევუწყოთ ხელი, შევქმნათ მექანიზმები, რომ თუ საჭიროა იქ გამსხვილება, კონსოლიდაცია, რაღაც ამას ხელი არავინ არ შეუშალოს. ამიტომ იყო მნიშვნელოვანი მიწის პრივატიზაციის კანონი, სასოფლო-სამეურნეო მიწის პრივატიზაციის კანონი, რომ შესაძლებელი ყოფილიყოს მათი გამსხვილება, სხვილის საწარმოების შექმნა, მაგრამ ამავდროულად ამის ფორსირება არ შეიძლება. და არ შეიძლება არავით არის რევოლუციების მოხდენა სოფლის ცხოვრებაში. მეორე, ჩვენ ზოგადად უნდა შევხვდეთ პირობები, ვინაიდან ეს სექტორი, სოფლის სოფელი, როგორც ასეთი არ არის ჩართული აბსოლუტურ სულმშობლობის საბაზრო ეკონომიკაში, ჩვენ უნდა შევხვდეთ პირობები იმისათვის, რომ სოფელი შეიცვალოს, ეს არის გზების მშენებლობა.
რაც არის ჩემთვის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ საქართველო დაიქსელოს ნორმალური მარტივი პატარა არა ჰაივეებით, არამედ გზებით, რომ ფილოსოფოსთან შესაძლებელი იყოს მისვლა, ეს არის მათთვის ადეკვატური პირობების შექმნა, რომ ისინი არ იყვნენ სოფლის მაცხოვრებლები, არ იყვნენ დაბეჭდილებულები მათ შორის საზოგადოების ღირებულებასთან მიმართებაში ქალაქის საცხოვრებელთა შედარებით. და ეს არ არის მარტივი ამოცანა, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ზოგადად ჩვენ ლაბარაკობთ, რომ აი ეს გავაკეთოთ, ეს გავაკეთოთ, ჩვენ ზოგადად ლაბარაკობთ ქალაქზე, სიამოვნებაში. ხო, რუსულ აი მოვიდეთ ახლა აქ რაღაც, მაგალითად რაღაც მეტროში უფასოდ იმზადოს ხალხმა. ხო, კარგი იდეა რაღაც, აი მეტროში უფასოდ იმზადოს ხალხმა. საშენელება ამ. არა, ხო, თვითონ მოეწონება. აჰა, ის თვითონ მოეწონება, მაგრამ ეს ხო რას ნიშნავს, ეს მეტროში ხა ბარისახოს ან ჭრებალოს მაცხოვრებელი ხო ვერ იმზადებს, იმზადებს თბილისელი. ხო, ჭრებალო რა, სოფელია. შესანიშნავია. მაცხოვრებელი. ნუ, არც სხვა სოფლებია რაჭაში უარეს მე გითხრათ, ხო და მე მომეწონა ჭრებალო ძალიან. კახა რა მინდა გითხოთ ეხლა, მე ამე თქვენ ზვირფასს უფცხიდები ხო, ალბათ ილასაძე დაიწყეთ მუშაობას და მინდა რომ აბევრი ხალხს არ მოგასწინოთ. ზა ბევრი თემა გქონდა გასავლელი, მე ჩემი ინტერესი იყო რომ მე საუბრა ამ ყადაღებულ პრივატიზაციაზე რომ ვისაუბრო. ვისაუბროთ. თუმცა რუსეთის პრემიერ მაგაზე საუბრობთ, რა პრობლემაა? დაბადეთ რა, ეს ცოტა სერიოზულად მითხრა. და ამ ავტორიაში არ არის თქვა მე? რა? რუსეთის პრემიერ ვარ. მე ხო, ნუ ასეთ ამ თემებზე თამდა გითხრათ არა სერიოზულად, აი მე მაგაზე მართლა მაინტერესებს. აი თუ გინაჭია თუ რის გაყიდვაზე და ეს ვიღაცა 20 მილიონი ჩარდა და კი მაგაზე 20 არ მაინტერესებს. აი ეს რატომ გაყიდეთ ეს გესი ორთაჭალ გესი? ან მიყიდეთ? მე მიყიდეთ როგორც ვისობ. ახლა თქვენ პირადად მე გამიყიდეთ. მე რა თქმა უნდა მე გავიგე. ახლა ხელისუფლების სოლიდარული ადამიანები. არა არა, ხო, სოლიდარულად გეტყვით. რატომ გაიყიდეთ, იმიტომ რომ არის საერთო მოტივაცია, ვიცი, მინისტრი სამჯერ იყო ჩემთანაც და საუბრობდა. მე არ უყურებ კავკასიას, მაგრამ მე გაიგეთ, რომ შემიძლია ეს იყოს სახელმწიფო საკუთრება და სახელმწიფო გაყიდა ის კარგ ფასად. მეორე. მას ყავდა მოიჯარეები. ხო? ეს იჯარის ხელშეკრულება თლაც უხარვეზო არ იყო. და შემიძლია მერე იმას. ხო. შემიძლია სახელმწიფო უნდა მიაღწიოს და ეს ალბათ არის ეკონომიკის სამინისტროს ფუნქცია დღეს, რომ უნდა მიაღწიოს შეთანხმებას ამ ხალხთან. რაღაც მორიგებაზე და მე მიიღწია დღეს შეგამელულა დიატრი და ხატრა მიიღწეს. იმას სტოკოლის სასამართლოში წაიღეს, გუშინ მქონდა სიუჟეტი. ხო, მე არ ამბობ რომ მაგას 2 მილიონს ითხოვენ კომპენსაციას. ვთქვა ხა მოთხოვნის შეზღუდვა. მოთხოვნის შეზღუდვა არ არსებობს. ჩვენ ყველა შენ რომ რამდენი დღე შეიძლება მოითხოვო. მე მგონია რომ რეალურად მაგ ეს არც ხელ ინვესტიციები ყო ჩემს დახორციელებული რაღაც, მაგრამ რეალურად მათ აბსოლუტურად ყველა საშუალება ყველა ის არბიტრას, გაერკვი არბიტრას. აი რა სასამართლო კუბები ქონდა ამ თემას, ხო? რატო გაყიდეს ესე ველურად? აი ეს სხვა ჩვენ ველურად გაყიდეს სასამართლო. ნუ უცბად და ჯერ პროცესი არის. არ მაგდღავს ფაგულიდასფია. ჩემსაც ჯერ ესეთი? დიახ. თუ ეს საინტერესო ობიექტი იყო. მაგალითად ვიცახი, იგივე მე ძალიან მაინტერესებს იგივე ეს ეს მითიური არაბული ეს არა მოიწება ჯერ ეს არ დავამთავროთ. დავამთავროთ, კი ბატონო. ხო, ანუ საქართველოს კითხებია უბრალოდ, კითხებით საზოგადოებაში. ხო, რა კითხები დაშვით და კი პასუხებით. აი ამ მაგ საწარმოსთან დაკავშირებით დაკითხებია. აა ძალიან საინტერესო ადვოკატი არის, მამა განაცხადა რომ ჩვენ ეს მაგ საინტერესო ადვოკატს ფაშოს ვურჩევ რომ ჩემ გვარს ნუ ახსენებს. აა მე ვარ ახსენე ჩემთან. არა, თქვენთან შეიძლება გავხსენოთ, გაზეთში ახსენა. უნდა ვურჩი რომ ჩემ გვარს ნუ ახსენებს. და რაღაც ყვილებს მოიძახეს. აი, მას არ მიწამი. იმიტომ რომ მე მაგის რეალურ მფლობელებს აუხსნე მაგას კიდევ ერთხელ რომ არ ღირს ჩემთან აფსაგზე რომ მე არაფერ შუაში მე როგორც ასეთი რომ მე რომ ამბრალებს. არა, ვინც ამბრალებს იმას შეუვლებს. დაბუნეაზე ამბო? დიახ. ჩემთან არ ხო არაფერი. მე გაზეთში არ ხო ეს მე და უბრალოდ რომ რაღაც ამიტომ ჩემს სახელს, ჩემი სახელის ხმარების წინ ჩატარო საჭირო ხიგინორ პროდუქციები პოცებულები აუცილებელი ჩარება. მაგრამ გონი ვირაჟა. არა, ეს ვირაჟა შეგვიძლია. ჩატარო სიგინორ პროცედურები და ისე თან ჩემი მარ. ახლა თქვენ არაფერ შუაში არ ახსენეთ. ეს წარკავა. მოუწერა. რა კითხები მოდი გავიაროთ, რა კითხები არსებობს მაგ რომელიც რეალ გამიკეთებული პროცესია. ოფიციალური პირი არის ეკონომიკის მინისტრი, მას დაუსვი ეს კითხვა. არა, თქვენ არა, კითხები არსებობს. თუ გიდა გიპასუხოთ, ხო კითხვა მითხარით, რა როგორ გიპასუხოთ? ამიდან გულში დავდო. არ დამაყოფილა მინისტრმა თქო. მინისტრმა თქო.
ძვირი, უფრო ძვირი კლიენტი ვნახე და გავყიდეთო. კი, მაგრამ ეს ჩამოესწრებინა ეს სასამართლო პრობლემები, რაღაცა ან კომპენსაციაზე მოლაპარაკება დაეთქვა, რასაც ჩვენ ამბობთ. კითხვა დამისვით. აი, ესეთი უცნაური ისენი რომ საერთოდ ჩtildeს აყენებს ეკონომიკურ პოლიტიკას და ეძახით რომ სოლიდარულობა ქერისმის პერიოდში რაღაცა კითხვა დამისვით. კარგი, სამართლიანად გაიყიდა ეს. სამართლიანად გაიყიდა სასკრია. აი ეს ორთაჭალგე სამართლიანად გაიყიდა. მე გითხრათ რომ საქართველოს კანონმდებლობა არ გძალავს იჯარაღებულების გაყიდვას. არ გძალავს. არ გძალავს. ამ შემთხვევაში უბრალოდ მას იჯარაღებულება გადაყვება ხოლმე. და კომპენსაცია არ უნდა მიიღო. ეს კიდევ ხო გაგრძელებს საქართველოს კანონმდებლობა არ გძალავს იჯარაღებულების. ეს ყიდველმა უნდა ესე იგი დაუფაროს. ყიდველმა შეიძლება საერთოდ არ გძაწყვეტოს იჯარაღებულება. ანუ თქვენ გაქვთ გაქირავებული ბინა მარტივ მაგალითად. თეორიულად თორე რეალურად. ახლა თუ არ გიძათ მოსმენა არ არის პრობლემა არავითარ, ეგერ რამდენიმე რომ წავს გამოცდილება. ხო, ესე იგი თქვენ გაქვთ გაქირავებული ბინა რომ 10 წლიანი ხელშეკრულება გქონდათ. თქვენ ეს ბინა გაყიდეთ, ეს არაფერს არ ნიშნავს. თავისთავად როგორც ასეთი. ეს ერთი. მეორე. მე რა მოხდება, ეს არ უკვე ამ ფლობელისა და მოიჯარეს საქმე. ჩემი საერთ აქ თავიდანვე ამ კონსტრუქციაში ჩადებული იყო სიტუაცია, რომ აქ ამ მოიჯარებს უნდათ რომ სკანდალი აგორებულიყო და სკანდალი აგორეს. თუ სახელმწიფოს ყავს მყიდველი ამ ხეზე, რომელიც იხდის ჩემს ეს მართლა ძალიან დიდ თანხას, საეჭო დიდ თანხას. რას ქვია საეჭო დიდ თანხას? 5 მილიონი რა ამბავს. რას საეჭო დიდ თანხას ნიშნავს? ანუ ეს რა? რაღაც ყველაზე დოლარებია. ყველაზე დოლარებია, დოლარებს რაღაც ჩამოჭრილი აქვს ნომრები თუ რა შეიძლება. ეს არის ამ ხეზე არის ძალიან მაღალი ფასი, მაგრამ ეს არის ფანტასტიკური ფასი, მე ეს შეგვეროს თბილისში, შეიძლება ამდენის საკმაოდ მარტივად ანუ მარტივი ტექნიკური რაღაც ინვესტიციების შედეგად გაყიდვა პირდაპირ თელასზე მაგალითად, ხო, თბილისში უფრო მაღალი ფასებია, მოხმარება დიდია, ამიტომ მესმის ვთქვა რატომ ხოდა მასშტაბში გარდამისა ამ კომპანიას ენერგოპროს ფორმაციას იყიდა. ხო, მას აქვს ახლა დიდი საკრედიტო ხაზი ჩეხეთის საექსპორტო ბანკიდან გახსნილი, სადაც 200 მილიონი დოლარი თუ ევრო თუ არაფერი, რომელიც მათ უნდა გამოიყენონ იმისთვის, რომ საქართველოს ინვესტიციები ჩადონ. ეს ინვესტიციები შეიძლება როგორც ახალი ხესების შენებლობას, ასევე მათ შორის არსებული ხესების, აი ამ პატარა მათ შორის ეს შეხედვას. მე ვერ ხედავ, მაშინ ვერაფერს საეჭვოს. მეორე საკითხი. რაშიც გეთახვებით, რომ შესაძლებელი იყო უფრო ეფექტური მუშაობა. ეს არის რომ იმის მაგალითად ეს მისულიყო რაღაც ჟურნალებში, გაზეთებში, ტელევიზიებში გარშემოდე და უ დანაშაულო ხალხის მათ შორის ჩემი რაღაც სახელის ხსენებამდე მე თქვენი სახელი არ გამიგიათ? მე გავიგეთ, ამშულა. აი ნუეჭვენოთ ახლა ერთ განცხადებაზე და ერთ რო ადვოკატი თუ ამბობს, ეს დიდი უბედურება არ არის. ვინაიდან მე ვიცნობ ამ ხესის პრობლემების საწილს, რომელიც ჩემთან კარგ ურთიერთობაში არის ბიტომდე. გონი ერთ თქვენი კლასელიც არის სკოლელი. ჩემი კლასელი არ მგონია. არა, რაღაცა მახსოვს რაღაცა. არ მგონია. არ მგონია, მაგრამ არა, ის მნიშვნელობა მას. ხო, მაგრამ მინდა ახალს საწილს ვიცნობ, ამიტომ გამიგვირდა ესეთი რეაქცია, მაგრამ რა შეიძლება გადაგაკეთებულიყო, შეიძლება ეს საკითხი მოგვარებულიყო უშუალოდ ეკონომიკის სამინისტროში. თუ ეკონომიკის სამინისტრო ეს საკითხი უშუალოდ თავისით ვერ მოაგვარა, ეს ნიშნავს, რომ უბრალოდ დაუშვეს შეცდომა. კარგი, მოდით ეს თემა დავხუროთ, აი რამდენად დავხუროთ, რომ გიპასუხოთ ყველაფერს. ხო, ნუ მომეწონა, მე კმაყოფილი ვარ, მივიღეთ თქვენგან ეს პასუხი და ფიქრობ რა რომელიმე სკანდალურ პრივატიზაციაზე გადავიდეთ თუ შეიძლება. თუ გაინტერესებთ, აგენ მოგიყვებით, მაგრამ რა მინდა კითხოთ, აი ბათაკეუნებით, მე პატრიც ქცევცით, აი 2004-ში თუ 5-ში ჩვენ აი შეხვედრები მახსოვს, რომ თქვენ აი იცავდით მეწარმის ინსტიტუტს, იცავდით მის უფლებას, რომ ამ ქონებას არავინ არ შეეხებოდა. ქონებას იყო სახელმწიფო ქონება. ამაზე არ გეუბნებით, ხაზია. აი მეწარმე ჩვენთან, მაგათი და დაჩმორებული ყავს სახელმწიფოს დამწყვილებელ მანქანებს. გადაზიდებდა ყველა ამოს ვანიჩკა აკონტროლებსო. ბენზინის და ენერგო ბატარებლების გადაზიდვა. სადღაც შეიძლება გამოდო. Ну, რავი, ეს თუნდაც ერემისკენ მიმავალი. არის კიდე სხვა სეგმენტები, სამომავალი არ მაჩვენებს ახლა. კი ბატონო. მე კიდევ ახლა მე ой თუ ჩვენ ვილაპარაკებთ ჯორებზე, მაშინ მოყევით თავზე ბოლოს. ამინდა ჯორებზე საუბარი. თუ არ ვიდეთ ახლა, ბატონო, ეგეთ ლაპარაკი ჩემთან არ გამომ არანაირი შემთხვევაში, რომ თქვენ ვითომ და ისე. დიახ. უსულოდ უკვე მიმახოთ, რაღაცას ასე
წამოიცვი და ამას ვანშტა აკონტროლებს და არა, უთხრა სხვაგვარად ის ხო ნათქვამი იყო დარჩა. ნათქვამი მაგრამ უთხრა გავიაროთის ნათქვამი. გავიაროთი ბატონო, ფოთიდან მიდის, მე მგონი ეს რა ქვია ამ ხრიმას. მატარებელი. მატარებელი მიდის საბაჟო გამშეფულს. სადახლოთ. იქ რამდენი მოთამაშია, ვინ მუშაობს საერთოდ, აი მე ას მომისმენია, რომ გამოქვეყნებული იყო ეს რამდენად მისაწვდომი არის. და და. აი ფირმები, რობელი ფირმები რო იგივე ხა სხვა ჩერტა ის შეიძლება. პრობლემა ის არის, აი როდესაც ან ჭორი მომიყევით. ჭორი? ან ჭორი მომიყევით, ან ფირმა ან პრობლემა მსცენ, ან კითხვა დამისვა რაღაც. მე ყველა ფირმას ნამდვილად ვერ მოგცემ, არც ვიცი იქ რა ფირმები მუშაობს, მაგრამ რამდენად გამჭვირვალე ეს ვინმე აი ეკონომიკის გამჭვირვალე. აი ამ ფირმების უკან ვინ დგას, ვინაა დამფუძნებელი? ჩემთან გამოვიდა აგერ ეს ბატონი ზურაბ ნოღაიძელი და ბზანა. ის ფირმა რომელმაც იყიდა სახალხო ბანკიო, ის ფირმა არისო რომელიც შეკვეთებს იღებს ქალაქის სამსახურებიდან ჩენებლობებს. სახალხო ბანკი იყიდა ევროილმა, ევროილი არის რატინის 100%-იანი შვილობილი კომპანია. რატინი არის გასახმელებელი საიმერო საინვესტიციო კომპანია. მე ამ საიმეროში ნამყოფი ვარ რაღაც ორი წლის წინ. ხო? და როგორც ეს საიმეროც არსებობს და ეს ხალხიც არსებობს და ამიტომ ხა ცოტა ჩემთვის უცნაურია მაგის მოსმენა, მიწმენდა ეს მეფცი რომ ბატონი ზურაბი მიხოცი მისერ ხლა ვთქო ოპოზიციაშია, ვთქო გამოიჩინა ყოველთვის ასეთი საღიაზრდებით. დეტალურად აგვიხსნა აქ მექანიზმი, ტექნოლოგია. აი ამ ფირმის უკანო ბანო მერაიშვილი დგასო და მე ეგ ხო რაღაცა ნაცავი არის ახლა იმის ფეგობელი და ეს არის იმის ფეგობელი არჩილი იმის ფეგობელი არის რასელ ხაიმას კრონპრინცი. აჰა. ნამდვილად კრონპრინცი არის. მე ხო სასახლეში ის რაღაც მას ტახტზე და ახლა ხო შეიძლება კომპლიციარელი მე ხო ბავშვი არ ვიდა ხა როცა იმ ქვეყანაში შეიძლება კომპლიცია ხო არის ანუ ჩემთან იცავდა ზახისრო და თვითონ აი მისი პინდა გავიდე რომ ხო თავის მართველებით ეს ასე და აი თქვენ ხო დიღომში რა შეიძლება დიღომში შეიძლება ეს ზაჩერდიკა ის ის როგორ არის კარგად არის და ბანკი როგორ არის და კარგად არის და ხო ჰალუცინაციური ხარ შემოსულია აი ამ სერიოზულად გეუბნებთ ხო ბავშვი არა ვარ თქვენი პრემიერ მინისტრი იყო მან გძანა აი ეს ფირმა რომელმაც იყიდა ბანკი, ამ ფირმას ასესხა თანხა იმ ფირმამ, რომელსაც აფინანსებდა ეს შენებლობას, ვინც ეწეოდა აი ამ იმაში ტოლულებისთვის და დიდი ეჭვი არის რომ ეს თანხები ესე ვთქვათ შენებლობას ტოლდებს ეწეოდა რაც საქართველოში არის სამშენებლო კომპანია ყველა. აჰა. ეხლა სამღაც მეწერა ეგენი მასე და კი რა, მე ვიცი მე წავიკითხე ბატონო ზურა. ხო, მე ხო ციდან არ მომაქეს. არა, მე წავიკითხე ბატონო ზურა, ნუ ეხლა ჩემთვის უცნაური იმიტომ რომ რეალურად ეს ფილმი არსებობს. ხო, ხო, რასაც ხარმა. ეს ფილმი ბატონო ზურაბი იყო პრემიერ-მინისტრის შემოვიდა საქართველოში. დაიწყო პირველი ინვესტიციები, მას შორის აი ტაბახმელაში მიწაიყენეს იქ აშენებენ ყველა კომპლექსს ვილების და გოლფკლუბისა. ეს რომ მათი პირველი რაც დაიწყეს. ეს თვითონ ეს კონფლიქტი ჩამოვიდა იქ ტაბახმელაში გახსნა საზეიმო. ანუ ეს ყველაფერი არსებობდა, ეს ცოცხალი ხალხი, ამიტომ მე ცოტა დაკვირვებული ვარ აი ამ ისტორიით, რომ ეს სცენაში მათ ფული არ აქვს და ფული ვიღაცამ ასწრებს, რომ ფული მათ აქვს. ხო, ეხლა ეს აი ხმაში ფოცი სიმაზე რატო არ იხდეს იმ 85 როგორ არ იხდეს? გადაიხადა? არა, იქ ყოველშულად რაღაც 10 მილიონი გადაიხადა. განწევადება იქ არა, ეს ფოცი შეეხება. ფოცში 51% მათ იყიდეს შარშან და გადაიხადეს თლიანად. თლიანად გადაიხადეს და წელს და ეგ იყოს სწორედ 80 რაღაც მილიონი. 85 მილიონი ეს გადაიხადეს. და დაუხდეთ. არა, არა, არა. შარგალეთ. ფინანსური პრობლემაა მაცალეთო. ერთი ერთი ერთი. ფინანსალეთ. თავმა თქვენ თქვენ მომისმენთ. მისმენთ. და მეორე ნაწილი არის 59% როცა იყიდეს. იყიდეს უკვე არ მაქვს გასულ რამდენად 85-ად არა და ამის ამ 50% საფასურის გადახდაზე თქვენ თუ ჩვენ ყოველთვის გადავიხსნით პრინც გაუჭირდა გადახდა არა პრინც გაუჭირდა გადახდა ხო ზარჯეთ პრინცი რა ისხვა ისოს რომ და უცბად გადაიხადოს მან და მაინც ეს ერთი მეორე პირობის იმაზე გადავადებაზე იყო აი მისგან არა გადავადებაზე კი არა წინანდები იყო მაგრამ გადაიხდა 6 წლის განმავლობაში და არა 2 წლის განმავლობაში რატო უქმნით ეგეს სასათხურები რო საერთოდ პრინცს უქმნით აი პრინც
А თქვენ ჭირხ ადამიანმა ჩადო საქართველოს ეკონომიკა სადაც უკვე 200 მილიონზე მეტი. რა მოხდა მერე? და ამობს რომ მე გადავიხდი ასეთ რეჟიმშიო. თქვენ შეგიძლიათ ცხადია მან თქვა რომ არა უნდა გადაიხადოს დღეს. ჩვენს გვიჭირს იმიტომ რომ ეს ფინანსური კრიზისია. ეხოთები გადაგვირიცხება. თქვენ ფინანსური თქვენ ფინანსური კრიზისი რა ხან არის? ჩვენ ასეთ სერიოზულ ინვესტორს ხადია რომელიც არც არაფერს არ თქვა ამობს რომ აი ასე გადავიხდი და არა ასე გადავიხდიო. მე მგონი მაგას ახლა ჩვენ დავწყოთ ხუბი და არა კომფორტული პირობების შექმნა, ну, რატომაც შეიძლება, ალბათ ვიღაც ჩინოვნიკი თავის თავს იყოს ძალიან აღარ ბიჭად, მაგრამ შედეგად ეგ ხალხი ფიქრებს, რომ არადეკვატურად იქცევა. ჩვენ როგორ გვეთქვა, რომ ჩვენ ვიღუპებით და თუ ეს ფული არ მივიღეთ, ეხლა რაღაც მოხდება, მაშინ სხვა საზრება. ესე სიტუაცია არ არის? შემოსავლები შემოდის? ხო, საქართველოს გააჩნია ეხლა საკმარისი დეპოზიტი. დინამიური ეკონომიკა გვაქვს. საკმაოდ დინამიური ეკონომიკა, თუმცა ჩემი საზრით სხვა ეს წელი ძალიან რთული იქნება, მე ვქნა და მისა. ამიტომ მე ამბობ რატომ უნდა წახვიდე ჯინაზე, რომ არა, ნახან ესე თქვი, მე გამყიდები ხო თქვენ ბატონაძურა მე არგუმენტი მოიტანა, რომ რატო გადაუვადეს ნახვალზე გამომაშიო. Ну, в каком случае, факт есть, что анти рагаца рагац моферების ის ფორმა გამოიჩინა ფებიდან. კიდევ შეიძლება ჩამოთვალოთ ასაკეთებს ეგ ჯგუფი. ეგრუფი. ეხლა ტელევიზია იყიდა. ეგრუფი. იმედი იყიდა. მაგრუფმა, ну, ეს არის დიდი ბიზნესი. მაგრუფი, ეგრუფი აშენებს უზარმაზარ სავაჭრო და საოფისო და საცხოვრებელ კომპლექსს. დიღომში 7 ჰექტარზე თორავს. კი, და 2 წელია ვერ აშენა იმაში. ვერ აშენა ასე. შენში აღარ აინტერესებს. მათი პროექტია ხო, მაგრამ ის ინახი თვითონ ეს რა, რა არის აკუბანდიას საკუთარი სახლის რემონტი არ გააკეთა არც ხვენია, ნუ ხო ნიშნული სახლი ამას. ეს ვერ გავაკეთე, აგერ უკვე. რა და შეიძლება 8 წელია. სიცხვილი ხო, აკო ამას ფარტი. ონჯორე. ხო. თქვენი სახლია. გავაკეთეთ ეს რაღაც. ხო, ეხლა დახეთ ეს სახლი. ანუ ეს არის ერთი, ეს არის მეორე. ტაბახმელაში ტაბახმელაში ფუნიკული ხა არც იმ მაგაზის პროექტს რო 15 მილიონი ჩავდევიო. არა, დიდ პროექტად არც იმეთ ხა ეს საშედარება იქ რო ნახოთ რა ხება რაღაც შეიძლება კომპლექსი. გიგანტური რაღაც ალბათ 100 მილიონზე მეტი იქნება. და არის ესე რა ქვია ბანკი რომელიც ჩემსაც თუ რეალურად მათ ჩადეს მნიშვნელოვანი თანხები, ხა თუ მნიშვნელოვანი თანხები ჩადეს ეს ბანკი როგორც არის ცერი დარჩება თოთ დღეებში, თუ მშვენიერ თანხები დადეს, მათ შეუძლია თუ გახადონ ესე წამყვან მაგან გადაახდეს. როგორ ბანკზე? ხალხო ბანკზე. ა და იმ მეორე ბანკში კარგად მიდის, ხო? აი ეს EBC, ბადესი რო იყო. სტანდარტ ბანკი. სტანდარტ ბანკი. ის ხები არიან, ხო? მაგენი არ არის, ხო? არა. ეს რაღაც სხვა ეს გაპრების თემა. მოდი, არა ინფორმირებული ვარ. ეს არის სხვა აბსურდული დაბიჯგუფი, რომელიც სხვა ჯგუფია, არავითარ კავშირი მათთან არ აქვს. უბრალოდ შეგეძლოთ. ეგ ხეთ წვით რომ ეს სერიოზული ჯგუფი არის კრონპრინცი უდგას სამშობლოში. აი სერიოზული ჯგუფი რაც ხალხი არის. და რომ მე ძიღობში ვცხოვრობ. ხო. და გარკვეულწილად მათი მუშაობით ვარ შეწუხებული, მაგრამ სულ სადღაც მაგარი დადიან რაღაცა. ეს პროგრამა მანდაც მანდაც ამჯობინებს რომ ძიღობში არ აღშენებს, მაგრამ აღშენებს. ხო, სამის რა მაგის უარყოფა რომ სერიოზულ თანხებს ხარჯავენ და სერიოზულ სავაჭრო-ფინანსურ აღშენებს და სერიოზულ ფინანსურ აღშენებს ეხა რთულია ძა. მე ნამდვილად არ გეკამათებით, ახლა ბატონო, ინფორმაცია მინდოდა თქვენგან მომეპოვებინა და ყოველ შემთხვევაში ერთში შევთანხმდეთ, რომ ეს რაკირი ჯგუფი ერთადერთი ის არის შემთხვევა, როდესაც ებრაული და არაბული ბიზნესი, ესე ვთქვა, ტკვილა და ებრაული ნაწილი რომელი? Ну, и туда зигиве имеთან დაკავშირებით ფუნიკული ერთსა და ჩაანაცვლება მოხდა ფინანსური ჯგუფის და არაბული ჯგუფის. Мне моли არა ეს ხა ეს моли ეს რაღაცას თან ამიტომ ეთნიკური რაღაცას ეს გამოდის мотиვები. რა შეიძლება? ხო, გაიყიდათ იმებს. რა, აი მრაკის არა ლამაზი. აი სადაო ესა ტელევიზია იყიდა. ასევე მე მგონი მაგან იყიდა ეს ისიც რა ქვია ფუნიკული ოდიც ისიც ფუნიკული არავის არ უყიდი არც ბადრის არც მაგათ იმიტომ ფუნიკული ძაა ხო იჯარი ხო 60 წლიანი იჯარი თავიდან რომ მინდა გითხრათ მაგიჯარის ძამდები ვიყავი მე ხო მე საერთოდ ძამდები მე ძამდები ვიყავი დევრ რაღაცა გაკეთდა მაგრამ ხო ეს არაფერი მნიშვნელობა არ აქვს ის პორტის ეს პორტის ზონა რომ და მე მგონი თქვენი იდეა იყო. Ну, это не массос, не понял, вот это что шмар. Ну, это серьёзно. Мы массос 2000. Я чем ушёл, да, я чем ушёл, да, потис потши Николадис Танашенце его. Ну, сразу. Николадис Калакстави его. Ещё Николадис гигантური сакме гаалета, эти чаубиани сона. А масса то колоссальный шум ай чадебул. Рато ара амушавда, рато ар да. Марко, кричи. Это что? Сефолтис это. Ара, ара. Финансовый кризис, да?
თქვა, ჩვენ მე რა იყო ეს პატრონცა სკოლაში სწავლობდი ბუნების თუ ბუნებაცოდნების გაგოცილები იყო და იქ ესენი საკმაოდ თქვენც რომ ისწავლეთ ალბათ უნდა ლობიო დათესო და მე ლობიო ამოდე და გულდება და რა უნდა მალას ხო და მე ეს ლობიო რა მოვიდა რა ზურ დახმარებოდი ხოდა ეს ხერხი შემოვაცანე ეს ლებნების გადაგმობა დავიწყე რაღაც უბრალოდ სახა დამოსულიყო და გახმართა ხო ეხლა თავის პოლიტონის შეხნა რაღაც ახვაძეზაში არ ხდება მე იმედი მაქვს რომ ამ წელს ბოლოში დამთავრდება მისი ეს ვთქვათ ფიზიკური რაღაც შემოღობა და ეს რაღაცეები და საერთოდ უნდა გვესმოდეს რომ ისეთი უზარმაზარი ეფექტი რომელსაც სოფლის განცხადება ეკონომიკის პირობებში ექნებოდა მაგას უცბად არ ექნება ანუ ეგზონა თუ 2008 წელს დასაწყისში ჩანდა რომ 2009 წელს უკვე ბევრი კლიენტი ყოლობდა ხა გასაგები რომ 2010 წელს შეყოლება ბევრი უფრო ნაკლები კლიენტი ანუ ნელაც გაკეთება და უფრო ნაკლები კლიენტი შეყოლება ვინც მათ იმუშავებს იმიტომ რომ ესე თავს სოფლიოში ხდება ეკონომიკური კრიზისი სოფლიოს ზრდის ტემპი რომელიც იყოს რაღაც 5%-ზე მეტი სოფლიო ეკონომიკის ტემპი იქნება ან 0 ან 0-ზე ცოტათი პატარა ან 0-ზე შევა ცოტათი მეტი ხოდა ამ ფონზე რაღაც ფანტასტიკური შედეგებს არ უნდა ველოდეთ მაგრამ ახო მეორე რაღაცა და რა აი არ მოხდა ისე როგორც და რა რაღაცა დავკარგეთ მაშინ ეს არა უფრო აქ ეს რა მაფწობდა რა არ მსიამოვნებს აი გულწრფელად გეტყვით რა ეს ხელისუფლება აი ზოგ სასათურე და რაღაც კომპლექსებს უფრო ვარ იმის ხაზვის სამს ეს ხაზვის ხაეთ ეს რაკინი ბაში გამოვა თქვენი კარგი რამე გადა უშიდისობ რასაც ახლა მაგაზე რომ რა ქვია არსენალის კომპანია რომელშიც ბატონეზურა ხო მასწრები დაწერო ჩვენო 3 წელს შემდეგ გადავიხდითო და ამფაქვეთ ხოლმე ჩვენო თუ შეიძლება 2 წელს მაგათ 6-ში გადავიხდით ხოლმე ეს ნაგლობაა და ის ნორმალურია არა მე რას ლაპარაკობ ძალიან ხოთ ეს არა არ მაინც უბრალოდ ფრაზი ლაპარაკობ და მე მაგას გეუნებით ხალხმა თუ ეს კაცი აკეთებს სპორტში საინტერესო გიგანტურ ეხლა აი ო თუ კი აქ კრიზისის შემდეგ 70 მილიონი ხელშეკრულებას მოაწერეს ხელი ხო კრიზისის შემდეგ ესეი აზახულობა არ სერიოზული. აზახულობა არა 60 მილიონი სამყარო. მაგას გეუბნები, სერიოზული გზად გასავლელი. დიდი ფულია. ხო, დამამთავრებინეთ რა. აშკარა ჩანს ახლა პირველად რომ თქვათ რომ ხელისუფლებისგან რაღაც წაქეზებული იქნა ეს ფირმა რომ ეყიდა იმედი. მე არ მომწონს რა იმედი რომ არაბებმა იყიდეს. არა, ლამაზი აშკარა ხელისუფლებისგან იყო ეს წაქეზებული და ჩვენ ალექსო, ჩვენ არის ციტი და გეუბნები. მე აი როგორც წამყვანი და როგორც ტელევიზიაში კი ასე თქვა ფიქრობ რომ ეს არ არის კარგი ჟესტი, ეს არ არის კარგი საქმე ამ სივრცეში შემოიყვანო ეს ბიჭები. ეს რატო? ეს მე ინტერესი რომ რატო? ეთიკური არის, არ არის ლამაზი და სადაო ტელევიზიის არის ახლა შორსადობა. არა, მაგის სადაობა ჩემს არის ცოტა სადაობა სადაობა, იმიტომ რომ ტელევიზია ეკუთვნოდა, ეკუთვნოდა ბადრის პალოგაშს არ ეკუთვნოდა. ე, არ ეკუთვნოდა. არსებობდა შეიძლება რაღაც არ ეკუთვნოდა. შეიძლება არსებობდა რაღაც ზეპირიში თაღმა შეიძლება არსებობდა რომ როგორ რაღაც მომენტში რაღაც ფეთქო რომ მომენტში შეიძლება არსებობდა. მოდი დაჩავიღოთ ასე რა თქვენს არ გეხებოდათ, მე არ გეხებოდა. მაგრამ არ მეხებოდა არ მეხებოდა მაგრამ მე რაც ვიცი ზუსტად ისე რომ ეგ ტელევიზია არანაირი დოკუმენტებით მას არ ეკუთვნოდა რა თქმა უნდა და თავის ნათესავები გააფორმა ეს ტელევიზია ნაცნობზე ეს ტელევიზია თქვენ ეკუთვნით ჩემს ოღლეს ხო ეს გასაგებია ხო კი ის ისე იყო და გაფრთხილდა მეორე სულა ახლა მე გასაგებია რომ ახლობლებზე და ნაცნობზე ფორმდება არა და თუ გააფორმოთ თქვენ ჯერმა თქვენ და თქვენ მეორე ტელევიზია გაყიდოს თქვენ რა უნდა თქვა მაშინ მოსალაფელი. ხოდა ისე დასახმებული ვიქნებით. ალბათ, რო შევთანხმდეთ შეხვედრაზე გარეშე რომ გაყიდოს? მაშინ უნდა დაასაბუთოს, მაგრამ და უნდა დაასაბუთოს, თუ მასზეა გაფორმებული. დაცო და ვიბარაო იტყვის და თქვენ თქვენ გახდეთ მეცნიერი და აღარ იქ პრობლემაში. ანუ თუ ადამიანს ეცო, თუ ადამიანს არ უნდა რომ გააფორმოს ღია და გამჯერვალეთ თავის ქონება, ეს მას უქმნის პრობლემებს. აფურღილი არა ტელევიზია რა კახა ახლა პატის ქცემდა მინდა რომ დავამთავროთ ეს თემა არა მე ვამბობ მე მე ვეჭობ რომ ხელისუფლებისგან იქნა წაქეზებული ეს რახინა რაღაცა რომ აი იმედი აიღენ არ არის ლამაზი დავამთავროთ ეს თემა მოდი ტელევიზიაზე გავაგრძელოთ საუბარი თქვენ ერთხელ ბრძანეთ შეიძლება ერთხელ ბრძანეთ
დაამთავროთ ეს თემა, დაამთავროთ სოლიდარული ხარჯი. ელენაბიზებთ ხელს არის. თქვენ თემას დაამთავროთ იმ შემთხვევაში, თუ ორივე დავწახდებით, რომ დათანხდეს, დათანხდეს ეგრე. ეგრე არ იქნება, რომ თქვენ რომ ეს რაღაცა თქვათ, ეს ძალიან ცუდი იყო, ცუდი იყო, დაამთავროთ და ხა სხვაზე არ გადავალთ, მაგრამ დაამთავროთ მაშინ თქვენ. არა, მე კიდე დაამთავრე კი არა. კიდე ხოლმე მეორე რომ მე არ ვიცი. არ ვიცი. მე საერთოდ არ ვფლი რომ ესე ტელევიზიების ფეტიშიზაცია საჯირო. არც მე ვაფეტიშებ, უცხოელებს გეუბნებით არ ვაფეტიშებ. ვინ იქნება მისი მფლობელი მაგამაინც? სადღეს რომ აღარ იმიტომ რომ მე ვფლი რომ 3-4 წელი შემდეგ ჩვენ ელემენტარული საშუალებით ტელეფონით და ასეთი შეიძლება იმდენ ტელევიზიაზე არ ხარ შეიძლება იქნება რომ ასე ვთქვათ ვერავ მაგას ვერ შეაჩერებს. ამიტომ მე მინდა გითხრათ რომ მანდამაინც ასე ვთქვათ ამის თავარ საქმეთ განხილოს არ გაგეთეთ. ეს მეთ მეორე. ეგ ტელევიზია არ ეკუთვნოდა პატრი პატრკაციშვილს. ისევე როგორც მაგ ტელევიზიაში არც ერთი აქცია არასდროს არ ეკუთვნოდა News Corporation-ს. ეს იყო ტყუილი. ტყუილი. ანუ არაფერი არ ეკუთვნა News Corporation-ს. ერთი აქცია, ერთი ცალი აქციას 0% კი არ ყოფილა მათ საკუთრებაში, რომ იტყუებოდნენ. ეგეთ იმავა ზავესა. ეგ იყო გაკეთებული იმისათვის, რომ ხალხი მოეტყუებინა და ეხლა თუ ვიღაცა თვლის, რომ ეს ტელევიზია ის სწორად გაფორმებული ყოფილიყო, მაშინ ალბათ იქნებოდა რაღაც სამკვიდრო ქონებაში, ეგ სხვა საკითხია. ხო. ამიტომ რა არის მან საკამათო მათ საკუთრებაში, რა არის საკამათო, ეგ მაგაზეც შეიძლება ბევრი ლაპარაკი, მაგრამ ესე მარტივად საკითხის დასვარო, როგორც ჩვენ ყველამისთვის ბადრისი იყო, რა თქვი ბადრისი იყო. ბადრისი იყო, ბადრისი ყოფილიყო. თუ ეს ტელევიზია არის თქვენი, არის თქვენი, თუ თქვენი ცოლის არის, თქვენი ცოლის. თუ ესე დეტალურად ყველაფერი გახარ, მეგობრულად გეკითხეთ, ვისია ეს რუსთავი ორი? ვინა რომელიც საბას ანტარქტიდაშია თურმე რაღაც კი იურიდიულ კანტორაში არ გონია არ ვიცი ნუ გადაეფარებით ყველა არ ვიცი არ ვიცი არა მე ხო ასე მე არა მე უბრალოდ დამიყვარს უსამართლობა და მე არ მიყვარს ადამიანს ვეცი მე ვიცი უსამართლობა რაც არ ვიცი და მეორე რაც არ ვიცი არ ვიცი თქვენ შეიძლება ვიცი არის მისი პრობლემა კაც შეიძლება შეკითხა და გასვათ აი მა ეს მე მინდა გითხრათ რომ მე საერთოდ მომხრევარ იმისა რომ თუ ჩვენ ასეთ მნიშვნელობას ვანიჭებთ ტელევიზიებს, სხვა ზონებში არის სხვადასხვა ტიპის შეზღუდვები ამას. მაგალითად, ამერიკაში არ შეიძლება ერთდროულად ხონდეს გაზეთი, ტელევიზია და რადიო სადგური. ხო? ისრაელში არ შეიძლება რომ შენ ხონდეს ტელევიზია, რომელსაც სხვა ბიზნესებიდან ასუბსიდირებს. სწორია, სხვა შეიძლება. ყველა ჭირო რეგზა. ხო, მე რამდენჯერმე შეხედავს ამ იდეას გამოთხოვდი რომ მოდი ესე გავაკეთო. ყოველდღიურზე სამწუხაროდ პასუხი იყო, თუნდაც პასუხი იყო და მე მგონი სამწუხარო რომ ასე გაწოდა მიიღო მეგობრებში რომ ჩვენ ამას თუნდაც შეიძლება სწორიც არის რომ სწორი პასუხი იყო რომ ჩვენ ამაზე ყველა იყოს და ჩვენ სიტყვის თავისუფლებას ვახშობთ. ხო, ანუ ჩვენ რომ მივიღოთ ახლა კანონი აი ისეთი, ან ისეთი, ან ამერიკული ტიპის, ან ასე ვთქვათ ისრაელის ტიპისა, ხო? ვინათ ახალ სპორტს ისრაელის კანონი აქ რო მივიღოთ ვინ იქ? ანტარქტიდაში როა რეგისტრირებული ისრაელი? აშუაში. და თქვენი ჩანდით აი პრობლემა აი წარმოგიდგენთ რომ 3 წლის წინ ან 2 წლის წინ ჩვენ კანონი მივიღოთ შეიძლება პრობლემა ატეხილიყო, მაგრამ თქო აი ხელისუფლებას არ უნდა რომ რაღაც ეს და ეს ხონდეს ერთ-ერთი რადარია. საკამათოა გეთახმებით, მაგრამ პრინციპში ადეთ უგიანო მიხვდებით ყველა რომ ხოლო ტელევიზიაში გემა უნდა ამარტონ ტელევიზია და არა სხვადასხვა ბიზნესიდან რაღაც სხვადასხვა ხრელები და არხებით. მე სხვა შეგვიძლია რომ ზოგადად მეთქვი რომ ესე მნიშვნელოვანია ეთქები, მაგრამ ვიდრე მე თვითონ უყურებდი როგორ იმედი ყოველდღიურად როგორ იმედი კულტივირებას უკეთებდა აა ასე ვთქვათ აი იმ სპეციალურ რაღაც სიტუაციას რომელიც ჩემი საქართველოსთვის ბევრი ცუდი მოიტანა და ცუდად გარდა არიყო ეს კულტივირება კულტივირება როგორ არისო დაფიქსირება იყო დაფიქსირება იყო პრინციპში არისო დაფიქსირება როგორ იყო დაფიქსირება ახლა ვენახსა ჩეხვის ისტორია გავიხსენოთ ფაქტია აღმოჩნდა რომ თურმე კაცმა როცა დაიწყო ენაცაჩქვა ამ დროს შემთხვევით აღმოჩნდა იმედის კორესპონდენტი კამერი სხვა ინფორმაცია მახსოვს პირიქით ადგილობრივმა ჟურნალისტმა დაურეკა იმ ჟურნალისტ რომელიც იმუშავს რომ კაცები მოვიდა ჩემთა და ხვალუნდა აჩეხოს ვენახი და მოდი გადაიღე ვიღაცა კაცი ეგრე დაფიქრებს ანუ ეს ანუ თქვენ ერთ ეს სხვა ეს რეალური ცხოვრების ნაწილია, როცა კაცი მოვიდა და გეუბნებათ მე ხვალ ვაპირებ და საერთოდ და მე იმ დღეს კიდე რაღაც სემლე ჩამოუშვა და აი მე ნახე
მე მაგალითს მოვიყვანო. არა, მე მაგალითს მოვიყვანო. მე ვრისხვაც. სანკამათოა, კახა ეთქვენ. თქვენ მითხარით, რომ ტელევიზორს თითქოს არ უყურებ არც სამი აუტო. არა, ხარ თქვენ გამს, ნივამსოდეთ სომხები როგორ სიტყვიათ. არ არის ეს შედა, აი არსებობს მარეგულირებელი კომისია, რომელსაც მე არ ვენდობი, მაგრამ მას შეეძლო რაღაცა სანქციებით გააფრთხილება, ერთი გააფრთხილება, ორი, მე სანქცია ჯარიმა, ერთი ჯარიმა, ორი ჯარიმა, სამი. ცხათემა თქვენ მე განცხადეთ ეს ამბავი. რა შეგვაშკავია, თუ გიდეთ, მაგრამ ეს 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 ეს
ამას მეც უყურებდი, თქვენც უყურებდით, მე შეიძლება სხვა ყოველთვის უყურებდი, რომ საქართველოს პოლიტიკაში ხელება თურებიდა. შეიძლება, შეიძლება. მე პირადად აერთა სული არ მაქვს სამე რაიმე ვაფათო და მე მიდაკითხოთ ზოგადად პოლიტიკურ განცხადებას დავაკეთე. მე ეს არ ნიშნავს რომ ჩვენ უნდა ხონდეს რაღაც სიტუაცია რომ ოპოზიცია არ პირიქით მე ხომ უყურებ როგორ ვთქვათ გამრავალფეროვნდა ოპოზიცია და მე ვფიქრობ რომ ეს არის ქვეყნის პოლიტიკური კულტურის განვითარების ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი. დიდი აზრის ხოფეთ ხართ ამ ხალხზე. არა, ამ ხალხზე კი არა, დიდი აზრი. თუმცა მათ შორის სხვადასხვანაირი ხალხია. მე ვფიქრობ ეს არის როგორც აი როცა მაწვილი ვაჟკაცება და ხმა ერთვება, ხო? წვერი ამოდის და ჯერ შეიძლება ეს წვერი თათ ლამაზი არ არის და რაღაც ვერ მოუშვებს, მაგრამ უკვე ამოდის და რაღაც აი ესეც ანუ ჩვენ როგორც ერი, რომელსაც აქვს დამოუკიდებელი ერთიანი სახელმწიფო ცხოვრების გამოცდილება, ვარ ძალიან ახალგაზრდა. ჩვენ ნებ რაღაც არ დაგვიულია. ჩვენ კი ღვინოს გაკეთება ვიცით უკვე 700 წელია და კრიმანჭულისა და ხორომის ეყვა და დავაზამიერე, მაგრამ აი როგორც ერი, რომელსაც შეუძლია აირჩიოს თავის ხელისუფლება, მე შეცვალოს ხელისუფლება, მოახდინოს ეს მშვიდობიანად, ხო? მოახდინოს ეს ისე როგორც ეს ხდება ევროპაში, როგორც ეს ხდება ამერიკაში. აი ჩვენ ამის გამოცდილება არ გვაქვს, კი წაკითხული გვაქვს და რაღაც კინოში და ნახშირებმა ჩვენი გამოცდილება ამის არ გვაქვს ჩვენ. არ გვაქვს და ამ ხელ ეს ანუ ჩვენ ვართ ერთი მხრივ ძველი ეთნოსი, ძველი სხვა წარმოშობის ეთნოსი და მეორე ჩვენ ვართ ძალიან ახალგაზრდა ერი იმაზრით როგორც ერი გამოიყენებს თანამედროვე ცხოვრებას, ანუ როგორც სახელმწიფოს სხვა აი ამ ერის ერთ-ერთი პატარა რაღაც მიკროუჟრედი არის ტელეკომპანია კავკასია 15 წელს ხდება ახლა აგერეთ ორ თვეში მე მაინტერესებს აი მე გითხეთ თქვენ და თქვენ გადამიყვანეთ ამ იმედის დეტალებზე მაგრამ ის ილუსტრირება იმისა რომ აი საინვესტიციო ესე თქვა იმისათვის მიმზიდველი არის თუ არა კავკასია თქვენი აზრით აი შეიძლება თუ არა ვიფიქროთ ვინმე ინვესტორზე ჩვენ ხო ჩვენს არა ვარ ცუდი ტელევიზია რაღაცა დოზით მომგებიანიც ვარ შაშა ჩვენ 200,000-ზე მეტი შევიტანეთ ბიუჯეტში სულ ვარ აი 22,000 სამკაც აი თქვენ როგორ ფიქრობთ ნორმალური ინვესტორი რა ხილის გარდა შემოვა ჩვენთან და აი დაუშვა დაიწყებ ჩვენთან სერიოზულ მოლაპარაკებას გარემოა რაღაცნაირად რა თქმა უნდა პირდაპირობით ხარ დია ხოლმე სული შემოვა რომ აი რაღაც გამოიყენოს მეტი არა ჩემი საერთ საქართველოსში ჩვენ ტელევიზიის მიმართ გვაქვს ჰიპერტროფირებული რუსიაცობა ზედმეტად პოლიტიზირებულია ხო ეხლა წესით და ჩვენ რომ ვიყოთ აი უკვე ჩამოყალიბებული ერი ჩვენ ლაბორატორიაში უკვე 2 საათია მაგრამ საათი და 51 წუთია მანდამან ჩვენ არ ამდავდა ვიყურებს უკვე ახლა რა ხდება SMS-ები რა სა ახალბატონო 65% გაქებთ რეკორდი არის რეკორდი და თუ ჩვენ კიდე ვიყურებენ ეს ნიშნავს რომ კი ალბათ შეიძლება საინტერესოა მაგრამ ეს საინტერესო მოსავალია არა მადლობთ მაგრამ ეს ამ საინტერესოებში ეს კიდე იმას ნიშნავს რომ ჩვენ ჯერ ვართ ძალიან დასაწყის ეტაპზე ჩვენი პოლიტიკური კულტურის შემოყალიბების. ძალიან დაძაბულობთ. და მე მგონია პოლიტიკური კულტურისას თქვენ აინტერესებს როგორც ეკონომისტი თქვენ ძალიან კარგი ეკონომიკური თქვენ კი ტელევიზიაზე მკითხეთ, ამიტომ ტელევიზიაზე, ამიტომ შეიძლება ყველა ტელევიზია საქართველოში არის ასე თუ ისე შეიძლება იყოს ადვილად პოლიტიზირებული. ამიტომ
ძალიან სერიოზული ინვესტორისთვის პოლიტიკური ტელევიზია არსად სოფლიოში არ წარმოადგენს ინტერესს მანდამაინც და მიუხედავად საქართველოსში. ეთახმარეთ. და თქვენც ალბათ გესმით ჩემს როგორც წერდა. ასე, ესე იგი არ ექნებათ ინტერესი ინვესტორებს. არა, გარკვეული ინტერესი ექნება, რომ რამდენად თქვენ რეკლამიდან შემოსავალი. ეხლა მათი შემცდება. მე რა ხვდები, როგორ მეუნებით ამას თვიური, წლიური? რომელიც კიდე მითხარ 12 გამრავლება ვითჩენთ. მოდით, ესე გავაკეთოთ, ეს საეთერო ნუ ვიტყვით, მაგრამ საინტერესო ყოველ შემთხვევაში ჩვენ არც სხვადასხვა მომიჯნავე ფირმები ყავს, საგადასახა სხვა ჩვენს უნდა საოცრება გითხრათ. აი გაგალია ომის დროსაც კი. აი არ დაბავისება. ორშაბათს მე 5 საათი ვიჯექი საგადასახადოში და უმტკიცებ იმას რომ 60 მოვიტანეთ და ტელეაბები და ჯარიბა მაინც ავკიდეს. მაგარი ადმინისტრაციული ისა გაქვს რა. აი ესე საგადასახადო ადმინისტრაციულად ხარდი შეიძლება ბევრად უფრო გამოიჯობეს ეს მაგის არაბელ და არა მე პრინციპში რო უკვირდები არა თვითონ ეს აი ხელისუფლება სახელმწიფო პრინციპები მძლავრი არის მუშაობს ხაჩავს ამიტომ ჩვენ უნდა შევამციროთ გადასახადები რომ ეს ბელგიტებით შეცდეს მე მომეწონა რომ შევამციროთ მაგრამ აი შეიძლება თქვენაზე უნდა კითხოთ მაგრამ ყველაფერს ეფარებით ამას ჩვენს ბედნიერ ხელისუფლებას და ერთ-ერთი სეგმენტი მათი არის ეს მარეგულირებელი არა აი არ ვიცი მე 25 მილიონს აძლევთ პირველ არს. ეხლა საპატრიარქოს ტელევიზიას მიეცით ამხები. გეუბნებით, აი, რაღაცა ეთიანის სტანდარტული ფორმა უნდა მივიღოთ ტელევიზიაზე. და ოდეთ ეს რაც შეხება პირველ არს, მე მანდამის მაგიდეის მომხრე არ ყოფილა, მაგრამ ნუ ეს რომ მაგას ვიძახე, ტელევიზიაზე გასაუქმება. ეს რაღაცა განწყობილი მიღებული. აა მასავს შესამის შეზღუდვები რეკლამის განთავსებაში. და ყველა რეკლამის კანონი დარღვეულია, ეგაძრება. რეკლამები გადის და გადის რეკლამები. უჩივლე, უჩივლე. ვისთან? უჩივლე. არა, ეგ არა, ეგ. მარეგულირებელი ზის, ეგ დაჟე და დაითვალოს თვითონ. უჩივლე, უჩივლე. ფუტკოთი ტელევიზორი კანონებით რო იღებს. უჩივლე. რადგან უჩივლოთ? დაგვაბედეთ. გეზარებათ. მე სულ არ ვეზარება. აბუჩავე. კარგი, და ესე იგი, ის მელას უთხე კუდი მოიჭერიო. არა, უჩივლეთ აღ ვერ წახვალ დაზმულში თქვენი ჭირიმე, რა პრობლემა? გეზარებათ და არ გიზარეთ ამ. მე ხარ უჩივლებ აი ამ რეგულირებას, აი ეს რაღაც კანონი რომ მიიღო. ჩვენ, რა, ჩვენ ეს კოდექსი რომ ბავალდებულეს, მაგრამ რა პრობლემა? ჩვენ გონი ეგეთ რაღაცა რომ. აი ასე რომ აი როგორ არ ცხენია, აი რაღაც ეს სწორია და სასამართლოში წასვლა არის უწესობა. სასამართლოში წასვლა არ არის უწესობა. სასამართლოში წასვლა არის წესის დაცვა. და მოვალეობაც არის გარკვეულად თქვენხად, თქვენც თქვენხად საზოგადოების კარგი. მოდით, მაშინ გამაფრთხილებელ განცხადებას გავაკეთებ დაგვისაბუთოს პირველი არქის მესვეურემა რეკლამებს რამდენად კანონიერად ათავსებენ და იცავენ თუ არა კანონს. მოდით, ამ ეტაპზე შემოვიფარგლოთ ამით, დარწმუნებული ვარ, ყველა მათი მესვეური გიყურებ თქვენ რო ჩვენს ეთერში ხართ და მისარგებლებ მხოლოდ გაფრთხილებით. თრადესე ნუ იქცევით ბიჭებო. მადლობა მინდა გითხრათ, ახლა გულწრფელად გევნებით, ძალიან ბევრი თემა მინდოდა შემომეთავაზებინა თქვენთვის სასაუბროდ. ხო, რა თქმა უნდა, ძირითადად პოლიტიკურ თემებზე მაინც ვესაუბრეთ და ეკონომიკურ. არა, პოლიტიკურზე არ გესაუბრეთ, არა, მე მაინც მაინტერესებს, აი ვერ მომასარი ჩვენს საუბარი. აი საითუნა როგორი წარმოგიდგენია თქვენ კახა პენდუქიძეს პენსიაში გასვლამდე აი როგორი იქნება საქართველოს აი მე მინდა რომ თავისუფალი ეკონომიკა როგორი იქნება დავუშვათ 10 წლის შემდეგ ეგ დამშრომდა დამოკიდებული ცხადია კარესი ვიღაც ვიცი სიტუაციაზე ზოგადად დამოკიდებული იმაზე რამდენად ჩვენ შეძლებთ ჩვენი პოლიტიკური არა ეს ჩვენ პოლიტიკურად ვიაროთ კანონის ფარგლებში და ისე როგორც ვთქვათ ეს არის ხო ანუ ჩვენ თუ ხო რამდენი პოლიტიკოსი პარლამენტს გადაარჩება თუ მოითხოვ ეგრევე ახალი არჩევნების ჩატარება მაშინ შორს ვერ ძავ. ბევრი გამორბეს იქეთან ხო? საიდან? პარლამენტიდან. გამორბეს, გამორბიან, გადავიდნენ ოპოზიციაში და რაღაცნაირად შეაღმოჩნდა ოპოზიცია უმრავლესობაში პარლამენტში. რა პრობლემაა? ხო? მაგრამ მე რაც ვხვი, მე სხვა რაღაცას ვხვი რომ და იმის გამო რომ მე პარლამენტში ვერ შევედი, იმ დროს არ ფიქრობდი შეხვედრაზე, ხო დავიწყო ჩალენჯი რომ ამდენად ჩემ დაბადების დღემდე მოვაწყოთ არჩევნები, ცოტა უცნაურია, მაგრამ მე მგონია რომ ჩვენ გვაქვს ყველა პირობა იმისათვის თუ პოლიტიკურად არ ავრიეთ და არ დავრიეთ ეს ქვეყანა, რომ ჩვენ სადღაც უახლოეს 10 წლის განმავლობაში ჩვენ შევინარჩუნოთ საკმაოდ მაღალი ტემპი ეკონომიკური ზრდის, რომელიც გასაგებია რომ ამ წელს არ ვეხნება. მაგრამ 2010 წელს შეიძლება მე ვახციოთ. რაც შეიძლება ჩვენ შეიძლება რომ ჩვენი ეკონომიკა გახდეს 10 წლის შემდეგ რეალურ ციფრებში სადღაც სამჯერ უფრო დიდი ვიდრე დღეს არის. ხო?
თუ ჩვენ ეკონომიკა ხდება სამჯერ უფრო დიდი, ეს საკმარისი არ ჩვენ ვერ გავხდებით განვითარებული უფრო განაცხადია. განვითარებული უფრო განაცხადია, საჭიროა რომ ჩვენ გავხდეთ მინიმუმ 20-ჯერ, ანუ კარგიხნა 5-ჯერ უფრო დიდი. ანუ რეალურად ამის ჭირდება 20 წელი. Ну, ტრენჯერი. ეს არის ჩვენი ცხოვრება. ესე იგი 73 ის თქვენი ხსებით მე 70. და 75. 75 ის იქნებით. ესე იგი ვაკმოსი და ვაკმოსი. თავის უფლად შევალ ჩილებაში იაპონურ რესტორანში სუშიზე. არა, მაგას უფლად. მე ნამდვილად ვერ შევალ 10000 ვირისი ამ. 10000 არის სუშიზე, ეს არის ტყუილი. არა, ეს არის ტყუილი. არა, ის არ დაუპატიებები ვარო. ეს არის ტყუილი. ეს არის ტყუილი. ეს არის ტყუილი, რომის გამოც ჩემს ეს არის სირცხვილი, როდესაც ასეთ რაღაცებს აკეთებს ხალხი. ხო, იმიტომ რომ გაუგებარია ცოტა ეს ყველაფერი. ისეთივე სირცხვილი, როგორც შეუძველი ფაქტებზე, ჭორებზე და რაღაცებზე პოლიტიკური კარიერის აღება. ხო, ისეთივე სირცხვილი, როგორც ეს ყველა წუნი ფოციარული, როგორც იყოს ბებიაჩემი. ხო, ეს არის ყველაფერი, ერთნაირად სირცხვილი, ხო? ისეთივე სიცხული როგორც თამისაღება, ისეთივე სიცხული როგორც ხალხის მოტყუება. აი მართამწყდება გულიკახა რომ ძალიან ღარიბულ ქვეყანად ვართ ისე. თქვენ ჯერ იმენი წელი გავიდა, ვერ მოვაწყეთ ქვეყანა. ძალიან დასანალია. რამდენი წელი გავიდა? აი მოდის რეალური ყევები აქ 91-დან დაიწყო. მე დღეს ბოლოდა. მე სანამ ხალხად დაძინებია თქვით. აა თქოს რა დაიძილია მეორე სერია, მეორე არ შეიძლება თქოს რომელიგანაც ასე. მე დღეს გეუბნებით, აი უნდა მოვეწყოთ რა, მოსაწყობია ეკონომიკა, თქვენ კიდე 20 წელი იქნებ გადამივადეთ. ეს ხო, ფლის ამბავი. მოდი ერთ ისტორიას მოვყვებით და ამას დავთავრდით. კი ბატონო. წელი. გვარებს არ დავასახელებ, იმიტომ რომ ნუ დავასახელე. ეს ხალხი ხა ზოგი ოპოზიციაში, ზოგი პოზიციაში, მაგრამ პარლამენტის წევრები იყვნენ და ახალი ჩამოსული ვიყავი საქართველოში. ახლა გასაგებია ჩვენ გვაქვს ეკონომიკის ასეთი დონე, ხო? რამოდენაც ყველას აქვს ასეთი დონე. აგერ მოგაცხდით. იმან ასეთი დონე და აქედან აქამდე ასვლა შეიძლება რაღაც დრო, ხო? რომელიც შეიძლება როგორც თითოეულ წელს შე რაღაც გემატება და ჯამში ასეთი იქნება, ხო? ხო და ნუ ახლა ეს ამის და თუ არ არის სრული, შეიძლება რაღაც აწუჩი დათვალოთ. ხო და ნუ ეს დავწვალე. გავწვალე ხო რა რთულია და მაგრამ რამდენი წელი დაგჭირდება თუ რაღაც ასე სიჩქარეზე დისვით რომ მივახცეთ უბრალოდ ბელგიის ზონას ხო მოხსნოს ბელგია მოხსნოს ან რაღაც თურქეთის ზონას ან სლოვაკეთის ზონას ხო და რაღაც ტელევიზიაში დებატები იყო და მე თვითონ მოდი წავიდეთ ახლა ვისარგებლოთო ხო და კიდევ ხომ ახმანთ მაშინ რამდენიმე ოპოზიცია შეხო უფრო მეტი ოპოზიცია იმ შემადგენლობიდან და ვახშობ ვახშობ და მე ახალ შემოსულ ერთ მეკითხება რომ ბატონო კახაო როდის გახსნათ ევროპულ დონესო? კაი, სტოპი ის იყო ყოველში სრულად. ხო და მე ვუთხარი რომ ეხლა თუ ჩვენ ასე სიჩქარეს გავიზარდეთ და ევროპაში გულისხმობთ დიდარ ნაწილს, ბელგიას, მაშინ 70 წელი დაგვჭირდება მეთქი. თუ ჩამოვარდა სიჩუმე. რასთან მაგაც მაგას 2-3 წელიწადში მივახცევთ ცოტა. ნუ თქვი, 2-3 წელიწადში როგორ მეთქი? ჩვენ მოსვიდი ამდენი კლიენტში და ბროთი. იმას დავთ ამდენი მეთქი. ასე რომ გაიზარდოთ, უნდა დავშოთ თუ 6% წელიწადში გაიზარდა, რაც კარგი შედეგია, დაგვჭირდება 75 წელი მეთქი. და ეს როგორ დაცვალეს? ნუ თქვი, ეს 1.06 მე ასეთი უნდა იყოს ხარისხში და ეს ხარისხი აყვანა წობა ძალიან ზლავრის საფა. მადა გაუფიჭოთ ბიჭო. არა, ძალიან ზლავრი. ეს იგი მათემატიკური არგუმენტი იყო და უკვე რომ ეგრეა და გაჩუმდა მართლა ყველა და არა გაჩუმდა ყველა და სიჩუმეა და ერთხელ ითხება ჩურჩული პრეზიდენტმა იცის ეგ ამბავი? ანუ რომ ეს ისეთი სახელმწიფო საიდუმლოება აღმოჩნდა მე რომ ჩვენ თურმე ევროპას 2-3 წელიწადში ვერ დავეწერ, ვერ დავეწერ. ესე იგი რა მითოლოგიზაცია იყო თქვენს გარშემო, შეზდაში, ვისლიში. კაკი კაცკა, კახა ბატონო რომ მოხედი ჩვენთან დავიწყე საუბარი, აი ძალიან წდებაგული რომ ვერ საუბრობ თავდაც სამინისტროს გამოყოფილი ბიუჯეტის ციფრებზე თქვენ მიგიწდებოდათ ხელი თუ არა შეგეძლოთ? არა, მაგაზე არ მუშავია. არა, ხო? არ მუშავია. ეს მიკრეს მეტყვი პატრიცემელია, თქვენი გულწრფელი გეუბნებით, არაფერი არ მაქვს, არის კონექტორული. აი მე მაინც ფიქრობ, კერძო სექტორში უნდა გეცადათ რაღაცა დიდი სეგმენტი აგეღოთ და გიგანტურ რაღაცებს შევიქმნით.
რატო არა თქვენ თქვენ ეკონომიკური პოლიტიკის განსაზღვრისთვის გიწევდნენ და მოგიწვიეს ხო? ანუ თქვენ რაგიდა თქვა ეკონომიკურიდან ახლათ ახლა შეიძლება არა თქვა ეკონომიკურიდან შეიძლება ახლა ერთი მაგრამ ანუ თქვენ რაგიდა თქვა რომ მერაც გავაკეთე სირომაი ხო? არა პირიქით მე ვთვლი არა ანუ ეს ანუ მე ანუ ეს ისე გაკეთებოდა მაშინ თქვენ თვლით აი ის თანხები არა ეს ეს ამას ეს თავის ეგეთებოდა? ხალხი იყრება. რატო იყდება წარსულში? 7.8 მილიარდი დოლარი არა? არა, ეს არა, და თქვენ ძიმა, ნუ საერთოდ, ნუ ეს არა თვით არის რაფერ 7.8 მილიარდი. ეს ამისათვის თქვენ თითოეულ წელს უნდა გადაგვეხადა მილიარდ ნახევარი. ხო. ხო. დავიწყოთ იქიდან რომ? მაგ დაი 4 მილიარდი ხო წაიწვა, დაიკარგა. არა, დოლარი? დოლარი თუნდაც. 4 მილიარდი, არა, დაიკარგა ეს არასწორი ტერმინია. საერთოდ ქვეყანა ქვეყანას თუ უნდა რომ ყავდეს შეიძლებაული ძალები ეს ღირს ფული. აჰა. მე არასდროს არ ვიყავი მომხრე სახელმწიფო ხარჯების. აჰა. მაგრამ მე არასდროს არ ვიყავი ძინამდეგი რომ ჩვენ საკმარისი თანხა დავეხარჯოთ თავდაცვის სამინისტროსთვის. ახლა ის თანხა თქვენ დავბრალოთ იმაზე რომ ეს თანხა სწორად დაიხარჯოთ თუ არასწორად დაიხარჯოთ. ომის შემდეგ ამას ლაპარაკი საკმაოდ რთულია რა ხა ვაიმე სხვანაირად თუ დახარჯულიყო რა გაგცემოდა შეიძლება სორი მაგრამ მეც ვარ ჩემი შეხედულება მე რაღაც გამოცდილება პატარა ვთქვათ აი ამ ნაწილში მაუძა სამხედრო უშუალო და რა ცხადია და შემიძლია ვთქვა რომ კი ალბათ სხვანაირად ყოფილიყო მაგრამ ეხლა ადვილი ამას ლაპარაკი ცით ვაი ხო ისე რომ ყოფილიყო რა გაგიქნებოდა ისე რომ ყოფილიყო ეს ხო ეს გასაგები იყო ორი მაგის ბოლოს ვამბობდი რა საჭირო არის ეს ბიუჯეტს მიღების ეს თუ ეკითხებოდეს თუმცა წლით რო საჭირო ამხელა თანხის თავდაცვაზე არა თუ შემოიძლია რომ ყავდეს არმია ხო ნორმალური არმია რომელიც შეიძლება სამხედრო ამოცანის შესრულებას თუ ჩვენ გვინდა რომ ყავდეს ოღონდ ვინმე რომ ამკითხა ამ ფიქსებას ხო მაშინ ჩვენ მას უნდა დავახალოთ ხადია ბევრი მილიარდი დოლარი იაფი და კარგი არმია არ არსებობს. თუმცა იაფი და ცუდი არმია. ხო, ჩვენ შეგვიძლია თქვათ რომ არმია ვშვიდებო, მაგრამ რამდენად ეს მდგრადი ისე და რამდენად ეს არის ფანტაზიის ნაყოფი, მე არ ვიცი. ჩვენსენ ჩვენ გვჭირდება არმია? კი. ჩვენ გვჭირდება კარგად შეიარაღებული არმია, კარგად შეიარაღებული არმია, ღირს ძვირი. ჩვენ გვჭირდება აღჭურვილობის თანამედროვე სისტემები, ეს ღირს ძვირი. ხო? ფიუჩერს 100% იწავიდა ეს შანსი. ბიუჯეტი 100% იწავიდა. არა. აი რაღაც სამრეალური შეა. ბიუჯეტის თუ წეშ დაბრუნდა. ბიუჯეტიდან იწავა. ბიუჯეტის მე მგონი რომ 25%. ეს არა, მე მგონი სადღაც 27-ს ამერიკელების დანათვალი წარმოა. ხო, მე მას ეს ისე ვერ გეტყვი. სადღა ქვეყანა ამხელა პროცენტი რომ მიდის ქვეყნის ბიუჯეტის. აბა რამდენი არ არის ცოტა. აი ფიყოფინი ხო, რა ფიყოფინი და ეფექტურად გამოყენებული. ჩვენი ბიუჯეტის 10% რომ წავიდეს თავდაცვაზე, ესე დაახლოებით 1.6 მილიონზე. ეს არა, ეს საკმარისი იქნება იმისთვის, რომ არ მოხდეს შესყიდვები, მაგრამ იმ ჯარმა, რომელიც ჩვენ გვყავს, თქო თავის ფორმატი შეინარჩუნოს. მაგრამ ეს აბსოლუტურად არ არის საკმარისი იმისთვის, რომ მოხდეს განვითარება ჯარისა და ახალი თქო აღჭურვილობის შეძენა. შემიძლია ეს არის დიდი პრობლემა, რატომ ჩვენ ამავდროულად უნდა ეკონომიკა განავითაროთ, იმიტომ რომ წარმოვიდგინოთ რა ხდებოდა 2004 წელს. 2004 წელს საერთოდ ბიუჯეტი იყო 700 მილიონი. ხო, იყო ბნელი და უკვე. ანუ 700 არა ეს ეჭვი ირონია. 700 მილიონი შეიძლება თქვენ ვერავითარ არმიას ვერ შეხედეთ. რეალურად აღჭურვოს, ხო? იმისათვის რომ ჩვენი არმია იყოს რეალურად აღჭურული, ჩვენ ცხადდება ხარჯოთ სადღაც 9 მილიარდი დოლარი წელიწადში მინიმუმ. ან მიიღოთ და რომ რაღაცა პროექტებით მიგვეღო კომპენსაცია იმათ დაეფარა ჩვენი მოდერნიზაცია ვის იმათ ნუ თუნდაც ნატოს თუნდაც რაღაცა ისეთი ხელი ყო და ჩვენ ვიღაც შვილი კი არა მარტო ჩვენ ვარ დამოუკიდებელი სახელმწიფო შეიძლება ხო ეს რაღაც ძალიან ისეთი განსხვავება ჩვენ ეს დარდიმანდული რომ არ შეიძლება ესე ცხოვრება მოვაწყოთ ჩვენ ქართველებმა რომ შეიძლება ნატოს უნდა ვდეს ომზე ამერიკა
ეკონომიკაზე კიდევ ვიღაცა და ჩვენ აქ ფეხფეხზე გადავდოთ და უსვენოთ. არა, არ შეიძლება. პირდაპირ გეუბნები. კარგი, ახლა ბატონო, ყოველ შემთხვევაში მე იმეც ვიტყვევ, რომ აი ესეთი საკითხები ბევრი გვაქვს კიდე გასავლელი და თქვენს გარდა ჩემს ეთერს არავინ არ სწავლობს, ისიც აი 4 წლის სტაზზე აზრის შემოგიტყვეთ ჩვენს ესეთში. არ დაგვიგული დადიან თქვენთან ახლა. ბატონო? დადიან მეგონი. ვიქ, ნუ გამაგიჟეთ. აი ესეთი საუბარი არის. ესეთი საუბარი ახლა შეიძლება საუბარი არის. ეს არის და მოდი ფაზე შეგიპირებთ, რომ გავაგრძელოთ ეს საუბარი. ეს მასაც უკმარობის გულ ზამფერ თემაზე მინდოდა მე საუბრა. აი, იგივე ინვესტიციები. ბავშვი, რამდენი დრო არ შეიძლება? 2 საათი რა უნდა? მე ვნებით, მე ვაფთავებ საუბარს და თუ თქვენ სურვილი გაქვთ რაღაცა პერიოდულობით გახდი ჩვენი სტუმარი, დამეწუნეთ, ბევრს აწყდებოდა SMS-ები. ეს ბევრს ნიშნავს, ხალხს აინტერესებს. თქვენ ახლა შეწყდა. არა, ახლა ჩვენ შევწყვეტთ, როგორც გეთქვი, რომ საუბარი გასულდა, გავაჩერეთ, რომ ინტერნეტი ცოტა არის, მოდის და მოდის ინფორმაცია. რაღაცა რეჟიმი მოა. არა, ხალხი ცოტა აგზავნონ და ჯობია გამოუთიშოთ. გავაკეთოთ ესეთი, მე იდეას გთავაზობ, თუ გნებავთ ორ თვეში ერთხელ. იყო ესეთი რუბრიკა ეკონომიკური ცოდნა მასებს, გასაოთ. ხალხს აინტერესებს, აინტერესებს და ბატონო, თუ გაქვთ სურვილი, მე შეიძლება კი. შეთანხმებით. დიდი მადლობა, რომ გახარდა. საინტერესო მოსაუბრე ხართ, ფულსფერად გეუნებით. იმეც ვიტყვევ, რომ ამაყურებლების სიმპათია კოლოსალურად აყიფეთ. ეს და ის მითი თქვენობდანეთ, რომ მილიონს ნამდვილად ვეჯავრები, ალბათ ჩამოვიდო და 300-400000-ზე და ალბათ პეტროპოლსიაში გადმოხვალ პირიქით 2 მილიონი კაცი ხელით გატარებდეს იქნება. ადრე თუ გვიან წახვალს, ესე თქვა სახელმწიფო სამსახურიდან აღარ იქნება. გასულება სამსახურიდან, მაგრამ შეყვარებს. მაშინ გაგბოდი ჩემთან სამუშაოდ სიამ მიგიდეთ. დაგიწყოთ საერთო და ეკონომიკურ ბლოკს, გავუზეხით და დამეწურეთ ქართული ხალხი შეერაღდებიან ცოდეთ. ცოდაზე დიდი კაპიტალი და დიდი იერარღი დამეწურეთ. მე თქვენი სიტყვები მინდა გაგახსენოთ 2020-ში თქვენ მითხარით ყველაზე თუ გინდა შეერაღდე, უნდა შეერაღდე ცოდნითაო. დღეს ფანერი აზრი გვაქვს, დღეს ყველას მილიტარიზაცია გვაქვს. ყოველ შემთხვევაში ბოლო 2 3 წელიწადი ძალა გამოასწორებს სამართალს. სამართი თუ დაგვებზოლა ძალის წინააღმდეგ, ეს სტრატეგიული და კონცეპტუალური პრობლემაში შეცდომა დავუშვით ქართველობა. ყველას ბრალია ეს განამარტო ხელისუფლება, ჩვენი ბრალიცაა. მადლობა მე დაგიცათ, ახლა ბატონო რომ მოგზავნეთ ჩვენთან, როგორც გაიგეთ ბატონებო, ბატონი ახლა თანახმა არის, თუნდაც პირველი მაისისთვის ჩვენი სტუმარი გახდეს, ან 11 მაისისთვის და იმეც ვიტყვევ, რომ შემდგომში ჩვენ სატელეფონო ჩართვასაც ამოვახდეთ, იმდენი სიმპათია დაუფიქსირეთ ბატონ კახას, რომ სიმპათიური შეკითხების გამოჩნდება. მადლობთ რომ გიძლებდით, კარგად ვადებოდეთ, დაკვირდეთ.